საუნშვიდობის საეთერშია მთავარი 9-ზე და იაკობაშვილთან და დიკო ჯეჯუასთან ერთად. მთავარი არხის გუნდი წარმოგიდგენთ. გუდაურში ბნელი 90-იანები დაბრუნდა. კრიმინალური დაჯგუფებები, რომელსაც პოლიცია ვერ უმკლავდება კაფე-ბარების მფლობელებს ატერორებს. 9 საათზე მთავარის ექსკლუზიურ კადრებში ნახავს, როგორ ტოვებს თავდასხმას პოლიცია რეაგირების გარეშე. პარლამენტის თავმჯდომარის საცხოვრებელ ბინასთან ცეცხლსასროლი იარაღი იპოვეს. რა მზადდებოდა, ვინ ამზადებდა და რას ამბობენ თალაკვაძის მეზობლები. თემით გიერთდებით რამდენიმე წუთში. ვინ მოიპარა ხალხის 200 მილიონი ამ კითხვაზე პასუხის გასაცემად დაბარებული მინისტრი დღეს დეპუტატებს დაემალა. ოპოზიციამ ამ დემარშის გამო ვანო მაჭავარიანს ციხის საგზური გამოუწერა. აფარებს თუ არა ხელს ფინანსთა მინისტრი ბიუჯეტის ქურდებს. ამ თემით გიერთდებით რამდენიმე წუთში. მთავარში 9-ზე. ხალხს ივანიშვილის მიერ განვლებული სესხების თავიდან გადახდას სთხოვენ. ვინ თაღლითობს ქართულ თუ მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, რატომ გათიშეს ოლიგარქის ვებ-პორტალი და რა კითხვები ჩდება ამ გარიგების კეთილსიფიციერებასთან დაკავშირებით. ამ თემით გიერთდებით რამდენიმე წუთში. პანიკა საქართველოში, ბათუმი თბილისის რეისი დღეს კორონავირუსით შეშინებული მგზავრების გამო გადაიდო. შავი ზღვის სანაპიროზე მიმავალი ჩინეთის 2 მოქალაქე ინფექციური საავადმყოფოს ბოქსდებულ კლინიკაში გადაიყვანეს. და საფრთხეებია ქვეყანაში. ამ თემით გიერთდებით რამდენიმე წუთში. განწირულია მარცხისთვის. იფსოსის კვლევებით ქართული ოცნება არჩევნებს აგებს და ხალხი ფიქრობს, რომ ქვეყანაში კოალიციური მთავრობის დრო დადგა. პოლიტიკა ციფრებში და მონაცემები, რომელსაც მთელი პოლიტიკური სპექტრი განსაკუთრებით ელოდა. გუდაურში სრული განუკითხაობაა. ტურისტებისთვის მიმზიდველი სამთო კურორტი სულ უფრო საშიში ხდება. ამ დრომდე არავინ არის დაკავებული გუდაურში ერთ-ერთ ყველაზე პოპულარული კაფე-ბარის მფლობელის მთვარი ალუბლის მფლობელზე განხორციელებული თავდასხმის გამო. მთავარმა არხმა მოიპოვა სათვალთვალო კამერის ჩანაწერები, სადაც ჩანს, როგორ უსწორდებიან მირანდა ესაკიას და ამ კადრებით თავდამსხმელის იდენტიფიცირებაც მარტივად შესაძლებელია, თუმცა პოლიციას ამ ეტაპზე ბრალდებულიც კი არ ჰყავს. ხმაურიანი ინციდენტი ტურისტებისთვის ყველაზე მიმზიდველ და ხალხმრავალ ადგილზე მოხდა. მთვალი ალუბლის შესასვლელთან დაპირისპირება 9 საათი გრძელდებოდა, თუმცა მთელი ამ დროის განმავლობაში სამართალდამცველები ადგილზე არც კი გამოჩედილან. პოლიცია დღესაც უბრალოდ დუმდა და ვერაფერს პასუხობდა მთავარ კითხვას. სად იყვნენ სამართალდამცველები მაშინ, როდესაც ბარის მფლობელს ფიზიკურად უსწორდებოდნენ. ჩვენი ჟურნალისტი ქეთა ციცქიშვილი ცოტა ხნის წინ დაბრუნდა გუდაურიდან და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვიერთდება. ქეთა, რას ამბობს შინაგან საქმეთა სამინისტრო მომხდართან დაკავშირებით, როგორია ძალოვანი უწყების ოფიციალური განმარტება და თუ არის ვინმე დაკავებული დანაშაულის გამო. დიახ, მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება 126-ე ძალადობის მუხლით დაიწყო, თუმცა იმის მიუხედავად, რომ გუშინ საღამოს სამართალდამცველებს ჰქონდათ ამ საქმეში მთავარი მტკიცებულება, ვიდეო სათვალთვალო კამერის ჩანაწერები, სადაც ჩანს ერთი ადამიანი ჯერ როგორ უსწორდება ფიზიკურად დაცვის თანამშრომლებს, შემდეგ კი ამ კაფე-ბარის მფლობელს, დაკავებული ეს ადამიანი არ არის, მისთვის ბრალიც კი არ წარუდგენიათ ჯერ. ძალოვან უწყებაში ამბობენ, რომ მიმდინარეობს აქტიური საგამოძიებო მოქმედებები, დაიკითხნენ კაფე-ბარის წარმომადგენლები და თანამშრომლები, ასევე ექსპერტიზაზე იმყოფებოდა მირანდა ესაკიაც და ჩვენი ინფორმაციით უკვე დაკითხულია თავდამსხმელიც. სათვალთვალო კამერით გადაღებულ ამ კადრებში ჩანს, როგორ სცემს თავდამსხმელი კაფე-ბარის მფლობელს მირანდა ესაკიას. მთვრალი ალუბალი გუდაურში ყველაზე პოპულარული დაწესებულებაა. დღის განმავლობაში აქ ასობით უცხოელი და ქართველი ტურისტი შედის. თავდასხმა ბარის მფლობელზე სწორედ უცხოელების თვალწინ მოხდა. დაპირისპირება 30 წუთს გრძელდება, თუმცა კადრებში არსად ჩანს პოლიცია. ერთი კვირის წინ გუდაურში ამ ტერიტორიაზე მომხდარი მკვლელობის შემდეგაც შინაგან საქმეთა მინისტრს უსაფრთხოების ზომები არ გაუძლიერებია და არც საპატრულო ეკიპაჟები დაუმატებია. დაბრუნდა ეს ადამიანი, არ ველოდით რომ დაბრუნდებოდა. შემოვიდა შუა რესტორანში ყვიროდა რომ მირანდა გამოდი გარეთ, ანუ იცოდა ვინც ვიყავი. რა თქმა უნდა გამოვედი გარეთ მარტო. იყო ძალიან აგრესიული და აი მოკლედ ხელი დამარტყა. ცოტა შოკში ვარ. ინციდენტი ახალი გუდაურის ყველაზე ხალხმრავალ ადგილას საღამოს 8:30-ზე მოხდა. ეს ის დროა, როდესაც სასრიალო ტრასები იკეტება და ტურისტები ბარებსა და რესტორნებში ნაწილდებიან. მთვრალი ალუბალი უცხოელებით იყო სავსე, როდესაც ერთ-ერთი მოქალაქე შესვლას ითხოვდა. ის ძლიერი ალკოჰოლური ზემოქმედების ქვეშ იყო, ამიტომ დაცვის თანამშრომლებმა არ შეუშვეს. სწორედ ამ დროს დაიწყო თავდასხმა ჯერ დაცვაზე, შემდეგ კი ბარის მფლობელზე. სად იყო პოლიცია ამ დროს? სამართალდამცველები დღეს ამ კითხვას არ პასუხობდნენ.
დაკავებულია თუ არა ის ადამიანი? მე ვერაფერს ვერ გეტყვი ბუდიში და პრესცენს მიმართ. თქვენ არ ხართ პოლიციიდან? კი, პოლიციიდან, მაგრამ მე დაკავებულია თუ არა ის ადამიანი ერთ-ერთ მაინტერესებს და ხო თქვენ უნდა დააკავოთ. ვერაფერს ვერ გეტყვი და. არ არის დაკავებული? პრესცენს მიმართ. კადრები, რომელიც მთავარმა არხმა მოიპოვა, ამოღებული აქვს პოლიციას. ვიდეო მასალით სამართალდამცველებს თავდამსხმელის იდენტიფიცირება არ გაუჭირდათ, თუმცა ამ დრომდე დაკავებული არავინ არის. დავით ზოდელავა, რომელიც გუდაურში წლებია სასრიალოდ ადის, ამბობს, რომ ასეთი განუკითხაობა დიდი ხანია არ ახსოვს. ბოლო 40 წლის განმავლობაში ისეთი განუკითხაობა, როგორც წელს არის სამწუხაროდ გუდაურში არ ყოფილა. თაში, თიულები და აქაური ხალხი ეს ამაყი ხალხი ხა ქალს ხელს დაარტყავს, ეს უკვე რაღაცა უკვე გადასულა რაღაცა ყოველგვარ ზომას. გამოსავალი ის არის ერთადერთი, რომ მთლიანად აქაური პოლიცია თავის უფროსიანად, თავის ყველაფერიანად უნდა იყოს დაკომპლექტებული აუცილებლად არააქაური კადრები. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ტურისტებს და კაფე-ბარების მეპატრონეებს აგრესიული ადგილობრივები თავს ესხმიან. კურორტის დამსვენებლები და იქ დასაქმებული ადამიანები კრიმინალური ვითარების გამო შოკში არიან. ყოველდღე ესმით ამბები, რომ ტურისტების ცემეს ან სხვა მომსახურებაში არსებულზე ბევრად მეტი გადაახტევინეს. ამბობენ, რომ კურორტის იმიჯი ილახება და მომდევნო წელს გუდაურში აღარავინ ჩავა. ის რაც ხდება ბოლო დროს გუდაურში არის ყველა ზღვარს ცილდება რა. აი მართლა ბანდიტიზმი არის და ყველა ცივილურ ზღვარს გაცდა. ანუ ჩვენ ასე ვერ შევძლებთ კურორტის განვითარებას და დავრჩებით იმ დონეზე, რომელსაც ვიყავით. ჩვენ გავიარეთ ეს ყველაფერი 90-იანებში. პრობლემები არის ტაქსისტებთან დაკავშირებით და ტურისტს თუ ხედავენ, უფრო მეცახთევინებენ და ეს იწვევს დაძაბულობას. მეერე ეს დაძაბულობა ძალადობასაც იწვევს. ტურისტებისთვის მიმზიდველს ზამთრის კურორტზე დღე გაბა რომ არ გახმაურდეს ფიზიკური ძალადობის, ფულის გამოძალვის ან სხვა დანაშაულის ფაქტები. კურორტზე ამბობენ, რომ კრიმინალური ვითარების მოსაგვარებლად პოლიცია არაფერს აკეთებს და ნათესაური კავშირის ან უბრალო ნაცნობობის გამო დამნაშავეებს არ სჯის. მირენდა ესაკია გუშინ მთელი ღამის განმავლობაში ამ საქმეზე იკითხებოდა გუდაურის პოლიციაში. ამ ამბის გახმაურების და მედიით დაინტერესების შემდეგ კი ის მცხეთის პროკურატურაში დაიბარეს მის მეუღლეზე განხორციელებული თავდასხმის ფაქტზე გამოსაკითხად 4 თებერვალს მის მეუღლეს, რომელიც ქართველი არ არის, ისევ ადგილობრივი მცხოვრებელი დაესხა თავს მხოლოდ იმის გამო, როგორც ესაკია ამტკიცებს, რომ უბრალოდ არ მოეწონა ის ადამიანები, ვისთან ერთადაც ისინი იმყოფებოდნენ. 4 თებერვალს შემოვიდნენ ადგილობრივები ჩვენს რესტორანში. იყო იქ 4 ტურისტი უცხოელი. ძალიან ბევრი ტურისტი იყო, მაგრამ რატომღაც ამათ არ მოეწონათ ის 4 ტურისტი? ანუ თქვენ რა გონიათ, ჩხუბები რატო ხდება გუდაურში? უბრალოდ არ მოწონთ ვიღაცა ადამიანის ვარცხნილობა. არ მოწონთ, ანუ აბსოლუტურად არაფრის გამო არ მოეწონათ ეს ტურისტები, თავს დაეხსნენ. ანუ ჩვენ ქართველმა სტუმრებმა და უცხოელებმა შორის მოხდა კონფლიქტი. ჩვენ გავარიდეთ ეს ადგილობრივი 8 იყვნენ თან რესტორნიდან. ჩემი მეუღლე უბრალოდ კარს კეტავდა, სანამ დაცვას გაყავდა ეს ხალხი და ზურგიდან ორჯერ ჩაარტყეს თავში. ყველა დანაშაულისა თუ სხვა ძალადობის შესახებ, რომელიც გუდაურში მოხდა, რა თქმა უნდა, შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება დაიწყო, თუმცა არც ერთ მათგანზე კონკრეტული შედეგი ჯერ დამდგარი არ არის. დიდი მადლობა, ქეთა ციცქიშვილი საუბრობდა გუდაურში მომხდარი მორიგი კრიმინალური ფაქტის შესახებ. განგაში დაევაკუაცია რკინიგზის ცენტრალურ სადგურზე. თბილისი-ბათუმის რეისის მგზავრებმა გამგზავრებამდე ცოტა ხნით ადრე ჯგუფურად დატოვეს ჯერ ერთი ვაგონი და შემდეგ მთელი შემადგენლობა. მიზეზი 2 ჩინელი მგზავრი იყო, რომლებსაც გრიპის ვირუსის ნიშნები ჰქონდათ. პანიკის შეკავება სადგურში მხოლოდ საპატრულო პოლიციისა და სამედიცინო ბრიგადების გამოძახებით მოხერხდა. მგზავრების სხვა მატარებელში გადაიყვანეს ჩინელები, კი მედიკოსებმა პირდაპირ ვაგონში გასინჯეს და ინფექციური საავადმყოფოს ბუქსირებულ განყოფილებაში გადაიყვანეს. საქართველოს ფაქტობრივად საგანგებო ვითარების პირისპირ დგას. მთავრობა სულ უფრო აქტიურად მსჯელობს საგანგებო შეზღუდვებზე, მით უმეტებს, რომ კორონავირუსი სულ უფრო ახლოა ქვეყანასთან. საჰაერო მიმოსვლა ირანთან უკვე ჩაიკეტა, უახლოეს დღეებში არ არის გამორიცხული სახმელეთო მიმოსვლის აკრძალვაც. კიდევ ერთი საგანგაშო მიმართულება შესაძლოა იტალია იქცეს, სადაც უკვე რამდენიმე გარდაცვალების შემთხვევა დაფიქსირდა. ჩვენი ჟურნალისტი გიგლა თუმანიშვილი დღეს მთელი დღის განმავლობაში მუშაობდა თემას და ახლა ის პირდაპირ ეთერში გვერდება. გიგლა, პირველ რიგში როგორ არიან ინფექციურში გადაყვანილი პაციენტები, თუ არის ცნობილი რაიმე მათი მდგომარეობის შესახებ?
პატა რამდენიმე წუთის წინ შეიყვანეს შვედეთის ორი მოქალაქე ინფექციურ საავადმყოფოში, ისინი ბოქსირებულ პალატებში მოათავსეს და უნდა აღინიშნოს, რომ ამ ეტაპისთვის მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი, თუმცა იმის გამო, რომ გარკვეული საეჭვო სიმპტომები მათ ჰქონდათ, იგულისხმება სურდო და მაღალი ტემპერატურა, სწორედ ამის გამო მედიკოსებმა მიიღეს გადაწყვეტილება და ისინი მოათავსეს ინფექციურ საავადმყოფოში. სწორედ მათ რკინიგზის სადგურზე გამოჩენას მოყვა მთელი ის პანიკა, რომელიც დღის ბოლოს მოიცვა რკინიგზის სადგურში. რკინიგზის სადგური დღის ბოლოს პანიკამ მოიცვა. ბათუმის მიმართულებით რეისზე მგზავრებმა ჩინეთის ორი მოქალაქე შენიშნეს, რომლებსაც სურდო და ძლიერი ხველება ჰქონდათ. მგზავრებმა მატარებელი გააჩერეს და სასწრაფო დახმარება გამოიძახეს. ბათუმის მიმართულებით მატარებლის გასვლა დღეს 2 საათით გადაიდო. ბავშვებით არის ნაოპერაციები ხალხი ვზივარ თუ ავადმყოფები ვზივარ, დალხენილი არავინ არ არის. ყურადღება ელოდება სასწრაფოს და საიდან მოდის სასწრაფო არ ვიცი 40 წუთია ველოდები. რატომ გახდა სასწრაფოს გამოძახება? ჩინელი არის ზისო ვირუსით არისო პირბადეთიო, გრიპი აქვსო და არ ვიცი. უნდა გვიმგზავრა ამ მატარებლით, ხო და ესე იგი ორი ჩინელი ზის მოდის ცხვირიდან ლორწო ახველებენ, აქ სიტყვებენ, ხო და ისევ ახლა გავსინჯავთო სიცხესო, სიცხის გაზომა მე ვფიქრობ არაფერს არ მისცემს. განა მოვა და იქნებ რამეს გააკეთებს ნორმალურს, მაგრამ ნახევარი საათია ველოდებით. ჩვენი უფლებები რომ ილახება, ეს არსად არ წერია. მთავარია ჩინელის უფლება არ შეილახოს. გამოძახებიდან 40 წუთში რკინიგზის სადგურზე სასწრაფოს ეკიპაჟები გამოჩნდნენ. ექიმებმა ადგილზე ვაგონში შეამოწმეს ჩინეთის ორივე მოქალაქე. რამდენიმე საათიანი გასაუბრების შემდეგ კი გადაწყვეტილება მიიღეს, რომ ორივე მგზავრი საეჭვო სიმპტომებით ინფექციური საავადმყოფოს ბოქსირებულ პალატებში გადაიყვანეს. ჩინელი ცოლ-ქმარი არიან, რომლებიც ჩამოვიდნენ საქართველოში დუბაიდან. შანხაი მათ დატოვეს დაახლოებით 1 თვის წინ. აი ამ წუთში შემოვიდა ჩვენთან პაციენტები, მე ვერ მოვახერხე თავიდან ბოლომდე ანამნეზის აკრეფა, რასაც ქვია, მაგრამ ამ ეტაპზე მათი ზოგადი მდგომარეობა არ არის მძიმე. პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ეპიდანამნეზიდან გამომდინარე ამ პაციენტების მდგომარეობით გათვალისწინებით თითქოს ესენი არ უნდა იყვნენ ახალი კორონავირუსთან მიმართებაში, როგორც შესაძლო შემთხვევა. ანუ წყარო არც ინფიცირებულები არიან და არც ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ არ წარმოადგენენ საშიშროებას გარშემო მყოფთათვის. მოგვიანებით ბათუმის მატარებელი მგზავრებისგან მთლიანად დააცარიელეს. თბილისიდან იგივე მატარებლით გამგზავრებაზე მგზავრებმა უარი თქვეს და მათთვის ახალი შემადგენლობა გამოიძახეს. დედაქალაქში დარჩენილ მატარებელს კი დეზინფექციას ჩაუტარებენ. მატარებელი ჩამოდგებოდა იმაში გადავჯდებით ალბათ. ანუ ამ მატარებლით ჩამოგვიშვეს. ხო, ასე გამოაცხადა. ველოდებით ალბათ სხვა მატარებლით წავა. სხვა მატარებელში უნდა გადაგსვან თუ რატო ჩამოხვა? არ ვიცი სხვა მატარებელში გადავიდეთ. გადავიდეთ უნდა სხვაგან წინა მატარებელში ამას დეზინფექციას გაუკეთებენ. ქვეყანა საგანგებო მდგომარეობაზე გადასასვლელად ემზადება. სამთავრობო კომისია ახლა იმ შეზღუდვებზე მსჯელობს, რომელიც ქვეყნის საზღვრებში უნდა მიიღონ. ირანთან საჰაერო მიმოსვლის ჩაკეტვის შემდეგ შესაძლოა სახმელეთო მიმოსვლაც გააუქმონ. ავიარეისები შეწყდება სავარაუდოდ იტალიაში, სადაც ვირუსით უკვე 230 ადამიანია ინფიცირებული. აქედან 6 გარდაიცვალა. ვაძლიერებთ ჩვენ მზადყოფნის რეჟიმს კიდევ მეტად. ეგრეთ წოდებული პანდემიური მზადყოფნის რეჟიმს, ღონისძიებები რაც ხორციელდებოდა მოგეხსენებათ საქართველოს საზღვრებზე, ჩინეთში მოგზაურობის ისტორიის მქონე ადამიანებზე, რომათ უტარდებოდათ თერმოსკრინინგი, რომათ ეპიდემიოლოგიის კონსულტაცია და ეძლეოდათ შესაბამისი რჩევადარიგებები თვითიზოლაციის და ასე შემდეგ, ეს ვრცელდება უკვე დღეიდან ასევე ირანიდან და ირანში უკანასკნელი 2 კვირის მოგზაურობის ისტორიის მქონე ადამიანებს. მყისიერი ზომები იქნა მიღებული ჩინეთთან მიმართებაში, ასევე თქვენთვის ცნობილია, რომ ირანთან მიმართებაშიც არის ზომები მიღებული. ბუნებრივია ჩვენს ევროპელ პარტნიორებთანაც ახლო კოორდინაციაში ვართ, ასევე საელჩო ჩვენი იტალიაში არის აქტიურ კომუნიკაციაში ხელისუფლების წარმომადგენლებთან. აქაც ჟენევაში გვექნება ჩვენ საუბარი და მისია, ჩვენი მისია მუშაობს ჟენევის ჯანდაცვის ოფისთან. თუ კი საჭირო იქნება დამატებითი რესურსის მობილიზაცია, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების დახმარებით მოხდეს ამ უაღრესად მძიმე ვირუსის შეკავება. დღეს ირანის მიმართულებით ბოლო ავტობუსი გავიდა. საქართველოდან წასულ ირანის მოქალაქეებს თურქეთის და სომხეთის გავლით ქვეყანაში დაბრუნების შესაძლებლობა აღარ აქვთ.
ტუროპერატორები ითხოვენ, რომ საკუთარი მოქალაქეების გასაყვანად თავისუფალი ტრანსპორტის ჩამოყვანის უფლება მაინც მიეცეთ. რამდენიმე წუთის წინ ბოლო რეისი გავუშვით. მგზავრების რაოდენობა საჰაერო მიმოსვლის შეწყვეტის შემდეგ საგრძნობლად გაიზარდა. თხოვნა გვაქვს იქნებ მოხერხდეს და ცარიელი ავტობუსების შემოყვანის უფლება მოგცენ, რომ ირანის მოქალაქეებმა საქართველოს დატოვება შეძლონ. მგზავრების კონტროლი მიმდინარეობს ქუთაისის აეროპორტშიც. იტალიიდან კორონავირუსის გავრცელების შემდეგ ჩამოსულ მგზავრებს აკვირდებიან. ერთი პაციენტი დღეს მაღალი ტემპერატურით ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში გადაიყვანეს. ის მილანიდან დღეს ჩამოფრინდა. პაციენტის საბოლოო პასუხი ხვალ გახდება ცნობილი. საკმაოდ მძიმე ვითარებაა იტალიაშიც. მთავარი არხი დღეს იტალიაში მცხოვრებ საქართველოს მოქალაქეებს დაუკავშირდა და ეს ადამიანები ყვებიან, რომ საკმაოდ რთულია ცხოვრება ახლა იტალიის თითქმის ყველა ქალაქში. უნდა აღინიშნოს, რომ როგორც ემიგრანტები ჩვენთან საუბარში აცხადებენ, უკვე დეფიციტია მედიკამენტების აფთიაქებში, ასევე პირბადეების და ზოგიერთ ქალაქში შეინიშნება სურსათის დეფიციტიც კი და ასევე ამბობენ, რომ ქალაქის ქუჩებში ძალიან ცოტა ადამიანი გადაადგილდება. ოფიციალური სტატისტიკით იტალიაში 230 ადამიანია უკვე ინფიცირებული ახალი კორონავირუსით, აქედან 6 ადამიანი გარდაცვლილია. ფლორენციაში ამჟამად და გუშინად პირბადეების საერთოდ აღარ არის, არ იყიდება. ხალხი არის პანიკაში. აფთიაქები დაცარიელებულია. ქუჩაში ძალიან ცოტა ხალხი მოძრაობს და აფრთხილებენ მოსახლეობას, რომ რაც შეიძლება აი საჭიროების აუცილებლობის შემთხვევაში გამოვიდნენ გარეთ. სახლში შემოსული ყველანაირ ტანისამოს ტოვებ კარებთან, მიმაქვს შემდეგ გასარეცხად, ფეხსაცმელსაც და ჩანთასაც კი წმინდავს სპირტით, სპეციალური 100%-იანი სპირტით, სამედიცინო სპირტით, ხელების დაბანა, სპირტით დამუშავება, რა ვიცი, ყველანაირ ზომებს ვმარობ. ასევე არის მოლოდინი, რომ საქართველოს ხელისუფლება უახლოეს დღეებში მიიღებს გადაწყვეტილებას და ირანის შემდეგ უკვე საჰაერო მიმოსვლა შესაძლოა შეწყდეს იტალიის მიმართულებითაც და ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ვრცელდება ინფორმაცია, რომ კორონავირუსი დადასტურდა ბაქოშიც, თუმცა ოფიციალურად ამ ინფორმაციას ადგილობრივი სახელმწიფოს წარმომადგენლები არ ადასტურებენ. ერთადერთი უნდა აღინიშნოს, რომ ავღანეთში, ერაყში, ბაჰრეინში და ომანში გავრცელდა კორონავირუსი და აქეთ ამ ქალაქებშიც ირანიდან შესული მოქალაქეების მეშვეობითაა გავრცელებული, როგორც ოფიციალურად ადასტურებენ წარმომადგენლები. დიდი მადლობა, გიგო თუმანიშვილი საუბრობდა კორონავირუსის გავრცელების შესახებ. პოლიტიკური განაჩენი ქართული ოცნებისთვის ახალი კვლევის შედეგები ადასტურებს, რომ მმართველი პარტია გაერთიანებული ოპოზიციის წინაშე უძლურია. მთავარი არხის დაკვეთით, ფრანგული კომპანია იფსოსის მიერ ჩატარებული კვლევით დგინდება, რომ თუ პროდასავლური ოპოზიციური ძალები გაერთიანდებიან, სრული უპირატესობით გაიმარჯვებენ. და ეს იმდენად შთამბეჭდავია, რომ კითხვის ნიშნები არ ჩნდება, ქართულ ოცნებას მოსახლეობა აღარ ენდობა. მმართველი პარტიისთვის ამ დრამატული კვლევის შედეგების თემაზე მთავარი არხის ორი ჟურნალისტი მუშაობდა. გიორგი გაბუნი ახლა დეტალურად გაგვაცნობს მონაცემებს. ნათია გოგსაძე კი მოგვიყვება, როგორ შეხვდნენ პოლიტიკოსები და ანალიტიკოსები ამ რიცხვებს. დავიწყოთ საუბარი გიორგისთან. გიორგი, რომელია კვლევის მთავარი მონაცემები, რამდენად მნიშვნელოვანია ოპოზიციის უპირატესობა? საღამომშვიდობის პირდაპირ გადავალ საქმეზე და დავიწყებ ყველაზე საინტერესო კითხვით, ვის მისცემდით ხმას ხვალ რომ არჩევნები იყოს. ამ კითხვაზე 34% ასახელებს ქართულ ოცნებას და არც თუ ისე ნაკლები 29% ნაციონალურ მოძრაობას და გაერთიანებულ ოპოზიციას. ყურადღება მიაქციეთ აქ, რომ გაერთიანებულ ოპოზიციაში შემავალი პარტიები კვლევაში ცალკე წარმოქმნილნი არ არიან. მაგალითად, გიორგი ვაშაძის პარტია და სხვები. ჩვენს კვლევაში ისინი იგულისხმებიან გაერთიანებულ ოპოზიციაში. 10% ამ კითხვაზე პასუხად ასახელებს ევროპულ საქართველოს, 6% ლეიბორისტული პარტია, 5% პატრიოტთა ალიანსი, 3% აქვს გირჩს, ალე კველისაშვილის სამოქალაქო მოძრაობას და ლელოს, 2% ნინო ბურჯანაძის დემოკრატიული მოძრაობა და თითო პროცენტი თავისუფალი საქართველო, რესპუბლიკელები და კონსერვატიული პარტია. როგორ მისცემდით ხმას ხვალ რომ ორი მთავარი სუბიექტი იყრიდეს კენჭს, გაერთიანებული პროდასავლური ოპოზიცია და ქართული ოცნება. ამ შემთხვევაში 39% ასახელებს ქართულ ოცნებას და თქვენ თვითონ ხედავთ, ბევრად უფრო მეტი 55% პროდასავლური ოპოზიციური პარტიების გაერთიანებას. 6% აძლევს ხმას სხვა პარტიებს. აგრეთვე თქვენ შეიძლება შეამჩნიეთ, რომ პარტიების შედეგები მნიშვნელოვნად განსხვავდება აქამდე გამოქვეყნებული კვლევების მონაცემებისგან, მაგრამ
ჩემს მიერ წარმოდგენილი და სხვა კვლევების შედეგების შედარება, მოდით ასე ვთქვათ, ვაშლისა და მსხლის შედარებას გავს და ეს არ უნდა გააკეთოთ და მე აგიხსნით რატომ. სხვა კვლევებში მოცემულია ნედლი ციფრები, პირდაპირ პასუხებით მიღებული შედეგები, ხოლო ჩვენს კვლევაში გამოყენებულია ეგრეთ წოდებული ალოკაციის მეთოდი, როდესაც კვლევის ავტორები დამატებითი კითხვებით იმასაც კი იგებენ, რომელ პარტიას მისცემდა ხმას რესპონდენტი, რომელიც პირდაპირ არ აფიქსირებს თავის ფავორიტს. ალოკაციის დახმარებით შესაძლებელია ბევრად უფრო ღრმა კვლევის ჩატარება და ამიტომ მსხვილი პარტიების ციფრები აქ იზრდება. მათ ემატება იმათი ხმებიც, რომლებიც კვლევის დროს პასუხისგან თავს იკავებენ, მაგრამ ჩვენ მაინც ვიცით, ვის მისცემენ ისინი ხმას, ხვალ რომ არჩევნები ჩატარდეს. ამიტომაც სხვა კვლევები ასახავს, მოდით ასე ვთქვათ, უბრალოდ ტენდენციებს, ჩემს მიერ წარმოდგენილი მონაცემები კი ფაქტობრივად ასახავს უკვე რეალურ შედეგებს, რომლებიც დადგებოდა ხვალ რომ არჩევნები ჩატარებულიყო. არ იგულისხმება ოქტომბრის არჩევნები, რა თქმა უნდა, მანამდე შედეგები კიდევ შეიცვლება. გავაგრძელოთ. რამდენად ეთანხმებით დებულებას, რომ რამდენიმე პარტია ხელისუფლებაში ქვეყნისთვის სასარგებლოა. კოალიციური მთავრობა იგულისხმება. სრულიად ვეთანხმები ამბობს 40%, უბრალოდ ვეთანხმები 30%, არ ვეთანხმები ამბობს 11% და სრულიად კატეგორიულად არ ეთანხმება ამას 10%. თქვენ ხედავთ, რომ სხვადასხვა დოზით, მაგრამ ჯამში 70% მაინც მხარს უჭერს კოალიციური მთავრობის ჩამოყალიბებას, რაც ძალიან დიდი ციფრია. რამდენად სწორად ვითარდება ქვეყანა. ამ კითხვაზე დადებით პასუხს გვაძლევს 32%, უარყოფით კი თითქმის ორჯერ მეტი 58%. ისინი ფიქრობენ, რომ ქვეყანა არასწორი მიმართულებით ვითარდება. უმრავლესობა ფიქრობს ასე, როგორც ხედავთ. რომელია 5 ყველაზე პრიორიტეტული არჩევნებზე გაცნობიერებული არჩევანის გასაკეთებლად საჭირო საკითხი, რომელიც უნდა მოგვარდეს თქვენი აზრით. დასაქმება ამბობს ყველაზე მეტი ადამიანი 64%, ეკონომიკა ამბობს 53%, ჯანდაცვას ასახელებს 32%, ადამიანის უფლებები 30% და განათლებასაც ასახელებს 30%. როგორც ხედავთ, ყველაზე მეტად ეკონომიკური საკითხები ადარდებს მოსახლეობას, მაშინ როდესაც გადაწყვეტილებას იღებს თუ ვის მისცეს ხმა არჩევნებში. შესაბამისად, შემდეგი კითხვა ასე ჟღერს: როგორ შეიცვალა თქვენი აზრით ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა? მხოლოდ 34% მიიჩნევს, რომ ეკონომიკა წინ მიდის საქართველოში. 26% ამბობს, რომ ეკონომიკა არ იცვლება და ადგილზე დგას, ხოლო 23% მიიჩნევს, რომ ეკონომიკა საერთოდ უკან და უკან მიდის. როგორია საქართველოში დემოკრატიის მდგომარეობა? 10 ფულიანი შკალით საშუალოდ 5 ფულით შეფასდა ბიძინა ივანიშვილის გასაოცარი დემოკრატია და აქედან დემოკრატიას ძალიან განვითარებულად 17% მიიჩნევს, საშუალოდ განვითარებულად 58% და საერთოდ განუვითარებლად 25% იგულისხმება საქართველოს დემოკრატია. ის დემოკრატია, რომელთაც უნდა გაგვეოცებინა ევროპა წესით. რომელი ინსტიტუციების გაუმჯობესება აუცილებელი დემოკრატიული განვითარებისთვის? აქ პირველ რიგში ყველა ასახელებს სასამართლო სისტემას, 54% ამბობს ამას. მთავრობა 42%, პარლამენტი 29%, პროკურატურა 21%, პოლიცია 19%, მედია 16%, პრეზიდენტის ინსტიტუციას ასახელებს 16% ასევე, არაფორმალური მმართველობის საკითხს მტკივნულად მიიჩნევს 13% და ოპოზიციას ურჩევს განვითარებას 12%. კმაყოფილი ხართ თუ არა მთავრობის მუშაობით? კმაყოფილი ვარ ამბობს მხოლოდ 9%, მეტნაკლებად კმაყოფილი ვარ ამბობს 38%, მეტნაკლებად უკმაყოფილო ვარ 25% აცხადებს და საერთოდ უკმაყოფილო ვარ, ასე თვლის 28%. ჯამში თუ ნახავთ 50%-ზე მეტი მთავრობის მუშაობით უკმაყოფილოა. როგორია 5 მთავარი სასურველი თვისება მომავალი პრემიერისთვის? აქ 48% უმრავლესობა ამბობს, რომ პრემიერ-მინისტრი უნდა იყოს ძლიერი ლიდერი. ის უნდა იყოს პატრიოტი, ამბობს 46%, პრობლემების გააზრების შესაძლებლობა უნდა ჰქონდეს პრემიერ-მინისტრს, ასე თვლის 44%. ის უნდა იყოს გამბედავი, გადაწყვეტილებების უნარით დაჯილდოებული პიროვნება, 30% თვლის ასე და პრემიერ-მინისტრი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, განათლებული. 28% ამბობს ჩვენს კვლევაში ამას. გადავიდეთ კონკრეტულ პოლიტიკოსებზე. როგორია ბიძინა ივანიშვილის როლის აღქმა საქართველოში?
ძალიან პოზიტიურად აღიქვამს ბიძინა ივანიშვილის როლს 12%, ჩვენს გამოკითხვაში, გარკვეულწილად პოზიტიურად აფასებს მის როლს 31%, გარკვეულწილად ნეგატიურად 19% და ძალიან ნეგატიურად 32%. თუ დავაჯამებთ ახლა დააკვირდით პოზიტიურ და ნეგატიურ პასუხებს, ნახავთ რომ ჯამში ბიძინა ივანიშვილის როლს დადებითად აფასებს 43%, ხოლო უარყოფითად 10%-ით მეტი 53%. გადავიდეთ მის მთავარ მეტოქეზე, ეს არის მიხეილ სააკაშვილი. როგორია მიხეილ სააკაშვილის როლის აღქმა საქართველოში? ძალიან პოზიტიური ამბობს 16%, გარკვეულწილად პოზიტიური გვეუბნება 34%, გარკვეულწილად ნეგატიური 19% თვლის ასე და ძალიან ნეგატიურად სააკაშვილის როლს აფასებს 25%. აქაც დავაჯამოთ პოზიტიური და ნეგატიური პასუხები. ჯამში მიხეილ სააკაშვილს დადებითად ახასიათებს 50%, როგორც ხედავთ, ხოლო უარყოფითად 44%. ახლა შევადაროთ ბიძინა ივანიშვილის და მიხეილ სააკაშვილის ჯამური შედეგები და ჩვენ ნახავთ, რომ ივანიშვილს პოზიტიურად აფასებს 43%, ხოლო სააკაშვილს 50%, ხოლო ნეგატიურად ივანიშვილს ახასიათებს 53%, სააკაშვილს კი 44%. როგორ აფასებთ ამ ადამიანების ხელისუფლებებიც შევატაროთ, როგორ ახასიათებთ ხელისუფლებების მმართველობის პერიოდებს 2004-დან 2012 წლებამდე, ანუ ნაციონალური მოძრაობის მმართველობა იგულისხმება ჯერ, ძალიან პოზიტიურად 31% ამბობს ამას, გარკვეულწილად პოზიტიურად 37%, გარკვეულწილად ნეგატიურად 14% და ძალიან ნეგატიურად 12%. ჯამში 68% ნაციონალური მოძრაობის მმართველობას დადებითად აფასებს, 26% კი უარყოფითად. გადავიდეთ 2012-2020 წლებზე, ანუ ქართული ოცნების მმართველობაზე. აქ ძალიან პოზიტიური შეფასება გვაქვს 14%, გარკვეულწილად პოზიტიური 38%, გარკვეულწილად ნეგატიური 21% და ძალიან ნეგატიური 20%. აქაც ვნახოთ თლიანი სურათი, ჯამში ქართული ოცნების მმართველობას დადებითად აფასებს 52%, ხოლო უარყოფითად 41%. და სიმბოლური მონაცემია. როგორია ორი მმართველობის პერიოდის შედარების შედეგები, ანუ რო შევადაროთ ახლა ეს მმართველობები, ჯობდა ნაციონალური მოძრაობის მმართველობა, ამბობს 32%, ჯობს ქართული ოცნების მმართველობა, ამბობს 18%. ორივე პერიოდი სასარგებლო იყო ქვეყნისთვის, ასე თვლის 36% და არც ერთი არ ვარგოდა, ამბობს გამოკითხულთა 7%. ასეთია ძირითადი შედეგები იფსოსის კვლევაში, ბევრი სხვა კითხვაც არის, მაგრამ ყველა მათგანს აქ დეტალურად რა თქმა უნდა მე ვერ გაგაცნობთ. კვლევის ფარგლებში სულ გამოიკითხა საქართველოს 1500 მოქალაქე, ეს იყო პირისპირ გამოკითხვის მეთოდი, ცდომილების ზღვარია +-მინუს 2.5%. კიდევ ერთხელ უნდა გავიმეორო, რომ მონაცემები, რომლებიც მე გაგაცანით, არ არის მხოლოდ პირდაპირი კითხვებით და პირდაპირი პასუხებით მიღებული ნედლი შედეგები. კვლევის ავტორები დამატებით კითხვებს უსვამდნენ რესპონდენტებს, რომელთა საშუალებითაც შესაძლებელი ხდება იმის გარკვევა, თუ რომელ პარტიას უჭერს მხარს ესა თუ ის მოქალაქე, მაშინაც კი, როდესაც ის თვითონ ამას პირდაპირ არ ამბობს. ამ მეთოდს ჰქვია, როგორც გითხარით, ალოკაცია და ჩვენ სწორედ ალოკაციის გათვალისწინებით დაზუსტებული შედეგები გაგაცანით. გამოკითხვა ჩატარებულია 27 იანვრიდან 5 თებერვლის ჩათვლით, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ დროს დიდი უგულავა ჯერ კიდევ დაკავებული არ იყო. მისი დაკავების შემდეგ სავარაუდოდ შედეგების სურათი შეიცვლებოდა. ამას უკვე მომდევნო კვლევა გვიჩვენებს. დიდი მადლობა გიორგი გაგბუნიამ გაგვაცნო კონკრეტული მონაცემები და ახლა პოლიტიკური შეფასებები, რაზე მეტყველებს ბოლო კვლევის შედეგები ოპოზიციის და მმართველი პარტიის ლიდერებისთვის და როგორ აფასებენ შედეგებს ექსპერტები. ნათია გოგსაძე ესაუბრა მათ. ამ კვლევას მთელი პოლიტიკური სპექტრი განსაკუთრებით ელოდა, ვინაიდან ფრანგულმა იფსოსმა მოქალაქეების განწყობა გაზომა იმ პოლიტიკური კრიზისის ფონზე, რომელიც ქვეყანაში იანვრის ბოლოსა და თებერვლის დასაწყისში იყო შექმნილი და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ამ დროს გიგი უგულავა დაკავებული არ იყო, ამ ფონზეც და ამ ფაქტორის გათვალისწინებით ნეგატივი ხელისუფლების მიმართ განსაკუთრებით გაზრდილია. ხელისუფლება ამ კვლევის შედეგებს არ ენდობა, ოპოზიცია კი ამბობს, რომ ივანიშვილის მთავრობა მარცხისთვის არის განწირული და სწორედ ამიტომ ამბობს ის უარს პროპორციულ სისტემაზე გადასვლაზე. ახლა მმართველი გუნდისთვის ერთადერთი გამოსავალი და ხსნა არიან მაჟორიტარი დეპუტატები. წინააღმდეგ შემთხვევაში 2020 წლის არჩევნებზე ბიძინა ივანიშვილი ხელისუფლებას დაკარგავს.
იფსოსის კვლევამ რეალურად აჩვენა, რატომ ამბობს უარს ხელისუფლება პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე. ციფრებში გამოხატული მოსახლეობის განწყობა აჩვენებს, რომ ქართულ ოცნებას 2020-ის არჩევნებზე პოლიტიკური მარცხი გარანტირებული აქვს. მონაცემებით გინდება, რომ ნაციონალური მოძრაობა, გაერთიანებული ოპოზიცია და ევროპული საქართველო ქართულ ოცნებას 5%-ით უსწრებენ, პროდასავლური ოპოზიცია კი 16%-ით. ოპოზიციის ერთიანობამ შედეგი მოიტანა და ამას კვლევებიც აჩვენებს. ის რომ გაერთიანებულ ოპოზიციას ადვილად არა, მაგრამ შეუძლია მწვავედ დაამარცხოს ეგრეთ წოდებული ქართული ოცნება, ფაქტი არის. ქართული ოცნება უდრის ბიძინა ივანიშვილს და რა არის გასაკვირი იმაში, რომ მისი რეიტინგი სულ უფრო და უფრო უკან იწევს და ჩემს თვალს გაიხსენებთ, როგორც იმას ვიძახდი და ვიმეორებ, რომ ჩვენი მოკავშირეებისგან უმწვავესი წერილები წამოვა გაზაფხულზე და ზაფხულში, ზუსტად ისევე შემიძლია დარწმუნებით გითხრათ, ეს რეიტინგები, რაც თქვენ ახლა ნახეთ, ეს მხოლოდ დასაწყისი არის. ივანიშვილის გუნდი, ეს კლოუნები და ეს კაცი საზოგადოების მხრიდან არის განწირული მარცხისთვის. და ამიტომ არიან ამ ისტერიკაში და ამიტომ აქვს ეს ბრიყული ილუზია, რომ დღევანდელ პოლიტიკურ სისტემას თუ შეინარჩუნებენ, მეორე ტურების ხარჯზე მაინც ექნებათ ძალაუფლება და ვერ ექნებათ. ეს კვლევაც ადასტურებს მაგას. მთავარი არხის დაკვეთით ფრანგულმა კვლევითმა ორგანიზაციამ მონაცემები ალოკაციის მეთოდით დაიანგარიშა, რაც საარჩევნო შედეგთან ყველაზე ახლოს არის. ამ მონაცემებით ირკვევა, რომ ივანიშვილის პარტიისთვის უპრეცედენტო პოლიტიკური აფიორა დიდი დარტყმა აღმოჩნდა. გამოკითხვა იმ პერიოდშია ჩატარებული, როდესაც გიგი უგულავა ჯერ კიდევ არ იყო დაკავებული. ოპოზიციის მტკიცებით პოლიტიკური დევნა ქართული ოცნების ნეგატიურ რეიტინგზე დამატებით აისახება. ბევრი შეაშფოთა, რომ რა ამბავია 39%. ესეც უნდა ვიცოდეთ, რომ გამარჯვება არ არის გარანტირებული. და ეს 39% კლებადია, მაგრამ სრულიად კაფეოდ ადასტურებს იმას, რატომ არ მოდის ხელისუფლება 40%-ზე მეტი მაინც რომ მქონდეს ისეთ თანაფარდობაზე, თქვათ ჩვენ 130-20-ზე შევთავაზეთ, რომ ახლოს იყოს პროპორციულთან. აი მათი საკრაული 51% მაინც რომ აიღონ, მაშინ ილუზია მაინც ექნებათ იმისი, რომ მაჟორიტარული ოლქების უმრავლესობას მოიგებენ. ეს ყველა ცალსახად აჩვენებს იმას, რომ ოცნება არის დასრულებული, ოპოზიციური ერთობა უნდა იყოს ერთიანი, არ უნდა დაიშალოს. ყველამ, როგორც ახალმე დღემდე ვიყავთ შეთანხმებულები, თითქმის ყველა საკითხზე დავთანხმდებით, ესე უნდა გავაგრძელოთ და ამეწმოთ, რომ ხელისუფლება იქნება დასრულებული. პოლიტიკური პარტიების ნაწილი კი ქართული ოცნების 34%-ით უკმაყოფილოა. ერთიანი ოპოზიციური მოლაპარაკებების წევრები ამბობენ, რომ კვლევის მთავარ ტენდენციებს ეთანხმებიან, მაგრამ ივანიშვილის გუნდის რეიტინგი მათთვის რელევანტური არ არის. ეჭვი მეპარება ისეთი გამოკითხვების რელევანტურობაში, სადაც ოცნებას შეიძლება კონდეს 34%, რაც მათ ამ ქვეყანაში უბედურება დაატრიალეს, პოლიტპატიმრები, თვალების დათხრა, უკიდურესი გაჭირვება, მართსაჯულების პრაქტიკულად გაუქმება ქვეყანაში გამორიცხულია, მათ კონდეთ ესეთ მხარდაჭერა საზოგადოებაში. საერთო ოპოზიციურ ერთობას, რა თქმა უნდა, გაცილებით მეტი ადამიანი უჭერს მხარს, ვიდრე ქართულ ოცნებას. თუ ოპოზიცია გონივრულად და სწორად გააგრძელებს მოქმედებას და შეცდომებს არ დაუშვებს, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აბსოლუტურად გამოირიცხოს პოლარიზაცია, ბიძინა თუ მიშა. დიახ, საქართველოში არ შეიძლება არც ერთ პოლიტიკურ ძალას კონდეს ერთპიროვნული მმართველობა. ქართული ოცნება კი ტრადიციულად კვლევას არ ენდობა და აცხადებს, რომ 34% არარეალური ციფრია. ივანიშვილის გუნდს პრეტენზიები იფსოსის მიმართ არ აქვს. ისინი იმ კომპანიებს არ ენდობიან, რომლებიც საველე სამუშაოებს ატარებენ. დღეს აღმოჩნდა, რომ 34 და 39%-ად ვეპოტინებით თურმე. წინა შემთხვევაში არ გაგვიმხილეს. ჩვენი ეჭვი იყო, რომ ეს იყო ან CRRC, ან IPM-ი, რომელიც ასევე ნაცმოძრაობის სატელიტი ორგანიზაციები არიან და ისინი რაკვლევებს დებენ სხვა შემთხვევაში ძალიან კარგად ვიცით. იფსოსის კვლევა პირდაპირ აჩვენებს, რომ ივანიშვილი ახლა მხოლოდ მაჟორიტარების იმედზეა. წინააღმდეგ შემთხვევაში არჩევნებს უბრალოდ წააგებს. ამ სურათს საგრძნობლად დაამახინჯებს, რა თქმა უნდა, მაჟორიტარული არჩევნები, გამომდინარე იქიდან, რომ ტრადიციულად მაჟორიტარები არჩევნებს კი არ იგებენ, ისინი ყიდულობენ არჩევნებს. ენძელ კოიანის იმედზე არიან. ენძელ კოიანია დღეს ცენტრალური ფიგურა ქართულ ოცნებაში, რასაც უულწო ბიძინა ივანიშვილი. ფრანგულმა იფსოსმა კვლევა 27 იანვრიდან 5 თებერვლის ჩათვლით ჩაატარა. გამოკითხულია 1500 მოქალაქე. კვლევის ცნობილება 2.5%-ია.
პარლამენტის თავმჯდომარე ისევ კრიმინალების სამიზნე გახდა. დღეს დილიდან არჩილ თალაკვაძის საცხოვრებელი სახლის სამართალდამცველების ალყაში იყო. ძალოვანები იმის დადგენას ცდილობდნენ, ვინ და რატომ დატოვა სპიკერის ბინის კართან ცეცხლსასროლი იარაღი. სამართალდამცველებმა ერთ-ერთი ყველაზე დაცული კორპუსიდან, რომელსაც 24 საათიან რეჟიმში სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახური და არაერთი სათვალთვალო კამერა აკონტროლებს, ნივთმტკიცებულებები რამდენიმე დალუქული პარკით გაიტანეს. ნათია ტრაპაიძე მუშაობდა შემთხვევის ადგილზე და ის ახლა მთავარი არხის პირდაპირ ეთერში განაგრძობს საუბარს. ნათია, რა ტიპის იარაღი იპოვეს დღეს თალაკვაძის სადარბაზოში და თუ მოახერხეს სამართალდამცველებმა ფლობელის დადგენა? ცეცხლსასროლი იარაღის ტიპი პოლიციისთვის რთული დასადგენი არ არის და ამას რაიმე სერიოზული და ხანგრძლივი კვლევა არ ჭირდება. პოლიციისთვის პრობლემა არ იქნება არც ამ იარაღის მფლობელის დადგენა, რადგან მონაცემები, რომელიც არის ამ იარაღზე, უნდა შეიტანონ შესაბამის ბაზაში და მიიღებენ პასუხს. თუმცა ამ დეტალებზე სამართალდამცავები დღეს არ საუბრობდნენ. სამინისტროს პრესსამსახურმა გაავრცელა ინფორმაცია მხოლოდ იმასთან დაკავშირებით, თუ რა ვითარებაში მოხდა იარაღის პოვნა. რაც შეეხება არჩილ თალაკვაძის მეზობლებს, ისინი ამ ოფიციალურ ვერსიას ბოლომდე არ ენდობიან, მათთვის წარმოუდგენელია, როგორ შეეძლო დაუდგენელ უცხო ადამიანს საკმაოდ დაცულ კორპუსში შეეტანა და დაეტოვებინა ეს იარაღი თან პირდაპირ სადარბაზოში. ადგილობრივები უკვე საუბრობენ იმაზე, რომ დროა გააძლიერონ საკუთარი პირადი უსაფრთხოება, რადგან დაცვა, რომელიც ადგილზე არის და არჩილ თალაკვაძის უსაფრთხოებას იცავს, როგორც ჩანს, საკმარისი არ არის. არჩილ თალაკვაძის საცხოვრებელ კორპუსში პოლიცია თითქმის 5 საათი მუშაობდა. საგამოძიებო სამუშაოებისას მოპოვებული მტკიცებულებები კი 3 დალუქული პარკით წაიღეს. ექსპერტიზაზეა გადაგზავნილი პარლამენტის თავმჯდომარის სახლის კართან ნაპოვნი ცეცხლსასროლი იარაღიც. ამ დროისთვის უპასუხოა მთავარი შეკითხვა, ვინ და რა მიზნით დატოვა ცეცხლსასროლი იარაღი პარლამენტის თავმჯდომარის სახლთან. სამალავში ჰქონდათ იარაღი თუ პირდაპირ კიბეზე და ამის თქმაც არ შეიძლება? მე ვერ მოგახსენებთ. შესაბამისი სამსახური მოგახსენებთ აუცილებლად. შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურის ინფორმაციით, ცეცხლსასროლი იარაღი პირველ და მეორე სართულებს შორის კიბის უჯრედში იპოვეს. საეჭვო ნივთი სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის თანამშრომელმა აღმოაჩინა და რეაგირებისთვის პოლიცია გამოიძახა. ვიდრე პოლიცია ახლა იარაღის პატრონს ეძებს, ადგილობრივები პირადი უსაფრთხოების გაძლიერებას იწყებენ. ნუცუბიძის მესამე მიკრორაიონის ამ კორპუსის მაცხოვრებლები ამბობენ, რომ მსგავსი ფაქტები ბნელ 90-იანებშიც არ ახსოვთ. ნახევარ ცხოვრებაზე მეტი ამიზოში მაქვს გატარებული და კრიმინალისგან ეს შავბნელ 90-იანებში თუ რაღაც მოხდებოდა და მაშინ ყველგან ხდებოდა და ესეთი დაცული და უსაფრთხო ეზო, რა ვიცი, არ ვიცი, ხა თბილისში ალბათ ცოტა არის. ეხლა ალბათ მომიწევს, რომ გისოსები დავაყენო, იმიტომ რომ რაღაც რამდენიმე ხნის წინ მის სახლში მძარცველები შევიდნენ. დღეს კიბის უჯრედში უკვე ცეცხლსასროლი იარაღი აღმოჩენილი და ესეც საინფორმაციოთი შევიტყვე. უბრალოდ ვერ ხვდები, რატომ არ არის შემაკავებელი კრიმინალებისთვის აჩიკოს სტატუსი. მეგონა რომ ყველაზე დაცულ ეზოში ვცხოვრობდი, ერთ-ერთ ყველაზე დაცულ ეზოში და რაღაცა წარმოუდგენელია და რა თქმა უნდა, არ არის ასიამო. უსაფრთხოების გარდა ადგილობრივებისთვის სხვა საეჭვო გარემოებებიცაა. ისინი ვერ ხვდებიან კორპუსში, რომელშიც პარლამენტის თავმჯდომარე ცხოვრობს და რომელიც საკმაოდ დაცულია, ვინ შეიტანა ცეცხლსასროლი იარაღი. მათი ცნობით, კორპუსს სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახური 24 საათიან რეჟიმში აკონტროლებს. ადგილზე არაერთი სათვალთვალო კამერაცაა. ძალიან უცნაურია. ვერ გეტყვით, დაუჯერებელია თითქოს. იმიტომ რომ ყურადღების ქვეშ არის მთელი სადარბაზო და მთელი კორპუსი და რა ვიცი, დაცულად გრძნობთ თავს და ვერ გეტყვით. დაუჯერებელი რატოა თქვენთვის? რაღაცა არავინ არ მოძრაობს ისეთი გაურკვეველი, თან გვიან მოდიან, მეზობლები მიდიან, ანუ აქტიურად მიდის მისვლა-მოსვლა, ასე ვთქვათ. რაღაც ცოტა დაუჯერებელია, რომ რაღაც ესეთი ყოფილიყო. როგორც ამბობენ, იარაღი ექსპერტიზაზეა გადაგზავნილი და არ არის დადგენილი ნამდვილი იარაღი იყო თუ საბავშვო გასართობი. იარაღი რატომ უნდა ყოფილიყო, ან ვისმა დაეგდო, ან პროვოკაციას არ მოაწყო. არჩილ თალაკვაძის საცხოვრებელ კორპუსში პოლიციის მობილიზება დილიდან დაიწყო. ვიდრე სადარბაზოში იარაღის პოვნის ამბავი გაირკვეოდა, ადგილობრივებს ჰქონდათ ვარაუდი, რომ ისევ პარლამენტის თავმჯდომარე გაქურდეს. ამის ფიქრის საფუძველს კი რამდენიმე თვის წინ მომხდარი ფაქტი აძლევდათ, როცა სპიკერი თალაკვაძის ბინიდან ქურდებმა დაკეტილი სეიფი წაიღეს, სადაც ფული და იარაღი იდო. ძალიან კარგი ბიჭია ეს თალაკვაძე და რას გადაეკიდეთ, რა უნდათ. 5 წელი ქირით ცხოვრობდა. მე ფულს ვკრივავდი იმისას, რა ქვია,
ლიფტისას. ძალიან ნორმალური შეურაცხყოფას არავის მიაყენებს და არაფერი და ვერ გავიგე რა უნდა. ერჩის თუ არა ვინმე პარლამენტის თავმჯდომარეს ეს სამართალდამცავებმა უნდა გაარკვიონ. გამოძიება საეჭვო იარაღზე უკვე დაწყებულია. ბიძინა ივანიშვილის კიდევ ერთი თაღლითური სქემა, რომლითაც ოლიგარქმა სალომე ზურაბიშვილის პრეზიდენტის სავარძელი იყიდა. ამ მრჩევლის მოსყიდვის მიზნით მილიარდერის მიერ გამოცხადებული საქველმოქმედო აქცია ჩვეულებრივი სატყუ არა აღმოჩნდა. პრობლემური სესხების განულების პროექტში ჩართული მოქალაქეების ნაწილმა გაარკვია, რომ მათთვის არავის არაფერი უპატიებია და ახლა კიდევ უფრო დიდი ფინანსური დავალიანება აქვთ. მოქალაქეები, რომლებსაც იმედი ჰქონდათ, რომ ოლიგარქი დაპირებას შეასრულებდა და პრობლემურ კრედიტებს ჩამოაწერდა, დაბნეულები არიან. ისინი ვერც ინფორმაციის გადამოწმებას ახერხებენ, რადგან ფონდ ქართუს საკუთრებაში არსებული ვებგვერდი მიუწვდომელია. ჩვენი ჟურნალისტი მიხეილ სესიაშვილი არკვევდა თემის დეტალებს და ის ახლა მთავარ სტუდიასთან პირდაპირ ეთერში გამოდის კავშირზე. მიშა, რამდენად მასშტაბურია პრობლემა, რამდენად ბევრი ადამიანი უკავშირდება ჩვენს არხს? სესხების განულების პროგრამა შესაძლოა კიდევ უფრო მასშტაბური ტყუილი აღმოჩნდეს, ვიდრე მაგალითად თავის დროზე ბიძინა ივანიშვილის მიერ პროპორციულ საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით გაცემული პირობა იყო. სესხების ჩამოწერის პროგრამა დაახლოებით წელიწადნახევრის წინ დასრულდა და აი ამ პერიოდის გავლის შემდეგ მოქალაქეების ერთმა ნაწილმა აღმოაჩინა, რომ მათი ვალები სულაც არ არის დაფარული, მათ ისევ გადასახდელი აქვთ ეს სესხები და მათ ისევ უკავშირდებიან პრობლემური კრედიტების შემგროვებელი კომპანიები. ხელისუფლებას და ქართულ ამ შემთხვევაში თავს იმართლებენ იმით, რომ ეს არის მხოლოდ ცალკეული გამონაკლისები და პრობლემა არ არის მასშტაბური, ანუ არ არის დიდი იმ ადამიანების რაოდენობა, რომლებსაც გარკვეული ტექნიკური მიზეზების გამო ეს სესხები ისევ დასაფარი აქვთ. თუმცა იმ მოცემულობაში, როდესაც ამ პროგრამის ძალიან ბევრი დეტალი საზოგადოებისთვის დაფარულია, რჩება გონივრული ეჭვი, რომ ეს შესაძლოა სულაც არ იყოს ცალკეული შემთხვევები და შესაძლოა ამ პრობლემის მასშტაბები გაცილებით დიდი იყოს. თავის დროზე სესხების ჩამოწერის პროგრამა ყველა საერთაშორისო დამკვირვებელმა შეაფასა როგორც არჩევნების ამორჩევლის მოსყიდვის შემთხვევა, ამორჩევლის მოსყიდვის ერთგვარი ფორმა და აი წელიწადნახევრის შემდეგ შესაძლოა ამ მოვლენამ კიდევ ერთი შეფასება მიიღოს და მას ის ამჯერად უკვე იქცეს უპრეცედენტოდ დიდი მასშტაბის სიცრუეთან. საუკუნის ბლეფის ავტორს ამჯერად კიდევ უფრო დიდ ტყუილში ამხელენ. ირკვევა, რომ სესხების განულების პროგრამა, რომლის დახმარებითაც 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნებზე ოცნებამ ხმები უყიდა სალომე ზურაბიშვილს, მორიგით სრულ მანევრი იყო ბიძინა ივანიშვილისგან. ხელისუფლება მაშინ 600,000-მდე მოქალაქეს პრობლემური სესხების ჩამოწერას პირდებოდა. თუმცა ამ ადამიანების ერთმა ნაწილმა ახლა გაარკვია, რომ მათთვის არავის არაფერი უპატიებია. მეტიც ახლა სესხების ამომღებები აწუხებენ და დავალიანების დროულად დაფარვას თხოვენ. ერთ-ერთი მათგანია გოჩანონიაშვილი, რომელმაც წელიწადნახევრის შემდეგ აღმოაჩინა, რომ უბრალოდ მოატყუეს. სესხები რო ჩამოგვაწერეს, ჩამოწერილი მქონდა სესხი და ეხლა დამირეკეს გუშიცი სასრულებულთა ისა სესხი გადასახადი ჩამოწერილი არა გაქვთ. ეხლა მეულებიან 340 ლარი უნდა შემოიტანო ყოველ თვე ერთი წლის განმავლობაში. როგორც პროპორციული მოგვატყუეს, ისე ეს ბანკები მოგვატყუეს. ეს იყო ხალხისთვის რომ მოესყიდათ, რომ მოეყანათ სალომე ზურაბიშვილი. გავიდა წლები და ეხლა უკალითხოვენ ამ თანხას. არავინ არ გვაპატიებს მაგ თანხას. ვებგვერდი ვალიჯი ერთადერთი საშუალება იყო, სადაც პრობლემურ მსესხებლებს თავისი ვალების შესახებ ინფორმაციის გადამოწმება შეეძლოთ. თუმცა ახლა ვებგვერდი, რომელიც საქველმოქმედო ფონდი ქართუს საკუთრებაა, გათიშულია. ადამიანები, რომლებსაც სესხები დაფარული ეგონათ, ახლა გაურკვევლობაში არიან. ბევრი მათგანი დახმარებისთვის ადვოკატებს მიმართავს და იურიდიული დავის დაწყებას გეგმავს. ბოლო პერიოდში საკმაოდ გახშირდა ჩვენთან ბიუროში ზარები მოქალაქეების მხრიდან, რომლებიც მეუგეუბნებიან, რომ იყვნენ ასე ვთქვათ, სესხის განულების პროგრამაში ჩართულნი, მათ ჰქონდათ თავიანთი მონაცემები ვალიჯის საიტზე ნანახი, თუმცა დღესდღეობით მათ უკავშირდებიან პრობლემური აქტივების ბიუროებიდან და ითხოვენ მათგან ვალიჯიზე, ასე ვთქვათ, განულებული სესხების ხელახლა ამოღებას. ეს ადამიანები, ვინც იყვნენ ჩართულნი ამ პროგრამაში, არიან ინფორმაციული ვაკუუმის ასე ვთქვათ ფორმატში. ვალიჯიზე ვინც იყო სიაში და ვისი სესხების დაფარულია, შეუძლიათ, მოდი განცხადებას წერენ და ამ განცხადების საფუძველზე ჩვენ ცნობებს გავცემთ, რომ ეს სესხები დაფარულია. ისე რომ აქ მასიური ხო, რასო რამოდენიმე შემთხვევა იყო, დღესაც გავეცით ერთი გოგონა იყო მოსული, რომელსაც განცხადება ქონა დაწერილი და დღესაც გავეცით ცნობა.
სად გაქრა ნაპატიები ვალები ფონდ ქართუში დეტალურ განმარტებებს არ აკეთებენ. წერილობით განცხადებაში კი ამ გაურკვევლობას ან ისევ მოქალაქეების უყურადღებობას, ან სულაც საკრედიტო ორგანიზაციებს აბრალებენ. ქართუს მსგავსად ხელისუფლებაც ამტკიცებს, რომ პრობლემა სულ რამდენიმე ადამიანს ეხება. 600,000-მდე ადამიანს ჩამოეწერა ვალი და ამის ფარგლებში თუ რამდენიმე ადამიანი აღმოჩნდა ისევ შავსიაში და რაღაც ტრანზაქცია არ არის დასრულებული, ინდივიდუალურად უნდა გაიაროთ. ეროვნული ბანკის წარმომადგენლებს ჰქონდათ მონაცემები ბაზების შესახებ. შემდგომ მოითხოვეთ ერთნიშნულად ჩამოიწერათ. 6 ადამიანს ეხება ეს პრობლემა თუ 60,000, ეს თანამდვილებით არც თავად ფინანსთა მინისტრმა იცის და არც ამ მოქალაქეებმა, რადგან ინფორმაციას ექსკლუზიურად ქართულობს, რომელმაც 1 მილიარდ 500 მილიონი ლარის პრობლემური სესხების პორტფელში სულ რაღაც 38 მილიონი ლარი, ანუ 2%-ზე ოდნავ მეტი გადაიხადა. ციფრები Forbes ჯორჯიაში დაითვალეს. 12-დან 13-14 მილიონი დოლარამდე. ეს დაждდა საქართველოში პრეზიდენტის არჩევა. თლათ ლამაზად არ ჩანს, როცა პრემიერ-მინისტრიდან იწყება და ეს იყო თემა გაცხადებისა 600,000 ადამიანთან დაკავშირებით და შემდგომ უკვე ყველა ხელს იბანს, რომ ეს წადით ერთმანეთში დაალაგდით ისეთ წინადადებაზე, რომელზეც ვარს ვერავინ ვერ იტყოდა. როგორ თქვენ არიღებთ ამის სოციალურ პროექტში მონაწილეობას ამ თემებთან მიმართებაში? პროგრამის მიზერული ფასი და კიდევ უამრავი დაფარული დეტალი მხოლოდ აძლიერებს ეჭვებს, რომ სესხების განულების პროგრამა მოქალაქეების ერთ მცირე ჯგუფს შეეხო და ხელისუფლების მიერ დასახელებული ციფრები რეალობას მოწყვეტილი საარჩევნო ტრიუკი იყო. ფინანსთა მინისტრი, რომლის კონტროლირებადი სახელმწიფო ბიუჯეტი მილიონობით ლარით დაცალეს, დღეს კრიტიკულად მწვავე შეკითხვებს გაექცა. ვანო მაჭავარიანი უბრალოდ არ მივიდა კომიტეტის ხდომაზე, რომელსაც ის დეპუტატებმა დაიბარეს. კანონმდებლობის მთავარი პრეტენზიები სწორედ ბიუჯეტის საუკუნის ძარცვის სქემას ეხება. ოპოზიციას მინისტრის დემარშმა კიდევ უფრო გაუმყარა ეჭვი, რომ ბიუჯეტის ქურდებს გავლენიანი მფარველები ყავთ და ამის შესახებ მინისტრის ინფორმირებულია. თუმცა მაჭავარიანის მცდელობა მარტივი გამოსავალი ეპოვა კრიზისულ ვითარებაში დამაზიანებელი აღმოჩნდა. სხდომაზე ვერ, რომელსაც თავი არის და ოპოზიციონერმა დეპუტატებმა ის კრიტიკის ქარცეცხლში გაატარეს. ვასილ დაბრუნდაშვილი მუშაობდა თემაზე და ეხლა ის პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. ვასილ, სხდომაზე განმარტებების გაკეთების ნაცვლად მაჭავარიანმა ჟურნალისტების სამინისტროში მიიწვია. თუ გააკეთა მინისტრმა განცხადება რეგლამენტის დარღვევისა და სკანდალური საქმის შესახებ. ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანი დეპუტატების მწვავე შეკითხვებს შეიძლება ითქვას, რომ დაემალა და ახსნა განმარტებისთვის ჟურნალისტები დაგვიბარა ფინანსთა სამინისტროში. 20 წუთის განმავლობაში ივანე მაჭავარიანი ცდილობდა ჩვენთვის აეხსნა, რატომ არ გამოცხადდა კომიტეტზე, სადაც დღეს მისთვის უნდა მოესმინათ. მაჭავარიანი აცხადებს, რომ ასეთ კრიტიკულ შეკითხვებს მან რამდენიმე დღის წინ ერთხელ უკვე უპასუხა და ამიტომაც აღარ ჩათვალა დღეს საჭიროდ, რომ ვისულიყო საკანონმდებლო ორგანოში. ივანე მაჭავარიანმა დღეს ასევე დეტალურად არის საუბრა ეგრეთ წოდებული დღეგების სკანდალთან დაკავშირებით, სწორედ ამ თემაზე ჰქონდათ დღეს ოპოზიციონერებს უფრო მეტი შეკითხვები მაჭავარიანთან. ის აცხადებს, რომ მას არ გაუგია იმის შესახებ, რომ ვინმე მფარველობს დღეგების სკანდალს და არსმენია ამ სქემაში ასევე ოთარ ფარცხალაძის ყოფილი გენერალური პროკურორის მონაწილეობის შესახებ. რაც შეეხება სხდომას, სადაც დღეს დაბარებული იყო ფინანსთა მინისტრი, ის დღეს მწვავედ გააკრიტიკეს და თქვეს, რომ სწორედ დღეგების სკანდალის გამო მან თავი არის და მნიშვნელოვან და კრიტიკულ შეკითხვებს. პირდაპირ ვაყენებს საკითხს, ის კი არ გადადგეს, არამედ წავიდეს ციხეში. ციხის საგზური ფინანსთა მინისტრს დამოუკიდებელმა დეპუტატებმა მას შემდეგ გამოუწერეს, რაც ივანე მაჭავარიანმა დემარშის გზა აირჩია, კომიტეტის ხდომაზე არ მივიდა და დეპუტატები მწვავე კითხვების პირისპირ მარტო დატოვა. ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ მაჭავარიანს არ ჰქონდა პასუხი მთავარ კითხვაზე, როგორ მოიპარეს ჩინოვნიკების მფარველობის გარეშე ბიუჯეტიდან ასობით მილიონი ლარი. სამარცხვინოა. რაზე უნდა ილაპარაკოთ და რა უნდა, პასუხი რა უნდა, ახლა რეგლამენტის მიხედვით, ეს რა რეგლამენტ პოლიტიკური პასუხისგებლობა უნდა, პარლამენტის თავმჯდომარე და ეს ორი მინისტრი უნდა გადადგეს დღესვე. რა პარლამენტზე საუბრობთ, რა საპარლამენტო რესპუბლიკა, რა ზედამხედველობა მინისტრებზე, ან სამინისტროებზე, ან ხალხის სახელით საერთოდ როგორ უნდა ილაპარაკოთ, ბიუჯეტიდან ფული არის, როგორც ბატონმა კობამ თქვა, ზუსტად თქვა, არის დატაცებული პირდაპირ. მაგ ადამიანს ეთყობა აერია საერთოდ სად იმყოფება, ვიღაცებს ეს ძველბიჭება, თუ ძველბიჭობა უნდა და ესე ლატაობა უნდა, მაშინ ისიც უნდა იცოდეს, როცა სიტყვას არ უსრულებს, იმას ჭრელს სარუჭკას აცმევენ ზოგადად და რა სახელი ქვია, ზოგადად ის უნდა დავარქვათ მაშინ. ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ ფინანსთა მინისტრი დღეგების სკანდალის გამო დაიმალა.
რადგან თავადაც იცის, რომ ბიუჯეტიდან ხალხის კუთვნილი 100-დან 200 მილიონამდე თანხა ოცნების მაღალჩინოსნებმა არაფორმალური ბოსების ბრძანებით მოიპარეს. როცა 100 მილიონი იქნება და ფინანსთა მინისტრი პასუხისმგებლობას გაურბეს ამ საკითხთან დაკავშირებით და არათუ გაცხადებულად არაფერს არ გვეუბნება, არამედ კომიტეტზე არ მოდის, მე მიმაჩნია, რომ ამ პროცესების საბოლოო შედეგი უნდა იყოს ის, რომ ეს ხელისუფლება უნდა შეიცვალოს და მისი ჩინოვნიკები წავიდნენ ციხეებში ხალხის დარცვის, აბუჩა თაგდების, კონსტიტუციის იგნორირებისა და დარღვევის და საერთოდ იმ უპასუხისმგებლო დამოკიდებულების გამო, რასაც ისინი იჩენენ თავისი პოსტების და თანამდებობის მიმართ. ბიუჯეტიდან მოპარული მილიონების საქმე ერთადერთი კითხვა არ იყო, რომელიც მინისტრმა უპასუხოდ დატოვა. სხდომაზე მივიდა ტელეკომპანია პირველის დირექტორი ინგა გრიგოლია, რომელსაც აინტერესებდა, რატომ პატიობს ხელისუფლება სამთავრობო არხებს 55 მილიონს, მაშინ როდესაც დამოუკიდებელ ტელევიზიებს ახრჩობს. მე მაქვს განცდა, რომ ფინანსთა მინისტრს უბრალოდ შეეშინდა, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული კითხვები არსებობს დღგ-ების ცნობილ სკანდალთან დაკავშირებით, ჰაერში აორთქლებულ უზარმაზარ თანხასთან და ფინანსებთან დაკავშირებით, ასევე არსებობს უამრავი კითხვა, რატომ აყენებს იმ ტელევიზიებს მისთვის კომფორტულ მდგომარეობაში, ხელისუფლებისთვის კომფორტულ მდგომარეობაში, რომლებიც ხელისუფლებას ეთანამშრომლებიან და დიდ ამბებს უმღერიან და მე ჩავთვალე, რომ ეს ჩემი სუბიექტური განცდაა, რომ ფინანსთა მინისტრს უბრალოდ შეეშინდა. პარლამენტში არ მივიდა, ჟურნალისტები კი სამინისტროში მხოლოდ მას შემდეგ მიიწვია, როცა კრიტიკის ქარცეცხლში გაეხვა. ივანე მაჭავარიანი სამინისტროს შენობაში 20 წუთი ცდილობდა აეხსნა, რატომ დაარღვია რეგლამენტი და რატომ არ საპატივი დეპუტატების მოთხოვნებს. 45 ადამიანია დაჭერილი, 11 არის ძებნაში, არის უამრავი ქონება, უძრავი და მოძრავი დაყადაღებული, არის 34 სისხლის სამართლის საქმე აღძრული. კიდევ უფრო საინტერესოა მაჭავარიანის განმარტებები დღგ-ების სკანდალზე. მინისტრმა არ იცის, ვინ დგას მასშტაბური თაღლითობის უკან. ვერ აკონკრეტებს ზუსტად რამდენი მილიონია გამქრალი ბიუჯეტიდან და დგას თუ არა საუკუნის ძარცვის უკან ყოფილი გენერალური პროკურორი ოთარ ფარცხალაძე. ყოფილი შემოსავლების სამსახურის თანამშრომლები არიან, ყოფილი რამდენიმე ძალოვანი არიან უამრავი. არავის დანდობა არ ექნება, ვიზეც გამოძიება გავა. აბსოლუტურად ყველა გაიგება. მედიიდან მსმენია და გამოძიების მასალებიდან სამწუხაროდ ამსმენია. ბათვე რას აკეთებს გამოძიება? 55 ადამიანი რო არის დაკავებული, მხოლოდ კერძო პირი და მცირე მეწარმე ბიზნესმენი. არაფერი ბიზნესმენი ეგენი არიან. ეგენი არიან ყოფილი ჩინოვნიკები, ეგენი არიან ამ სქემებში არაერთხელ ნასამართლები ადამიანები. როგორ მოახერხეს ამ ადამიანმა 100 მილიონის მოპარვა, ბატონო ივანე? როგორ? ეს არის საერთოდ იცოდეთ, რომ დღგ-ს ფიქტიური აქტივები ამ ქვეყანაში, რაც დღგ არსებობს, სულ იყო. ვინ აგვინაზღაურებს გადასახადენების გადამხდენებს 100 მილიონს, რომელიც ბიუჯეტიდან მოიპარეს? ვინ აგვინაზღაურებს? ვინ? ჩვენ გადასახადების გამოძიების ფარგლებში უამრავი რამე გითხარით, რამდენი ქონებაა და რა ქვია, დაყადაღებული და ესე ვთქვა, დაბატიმრებული და მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ყოველ კაპიკამდე გამოძიება მესამე იყოს. პარლამენტი დღეს კონსტიტუციით მთავრობის ზედამხედველია, თუმცა დღეს გაირკვა, რომ მთავრობას დეპუტატები ვერ აკონტროლებენ. მინისტრები პარლამენტში არ დადიან. წინა კვირას დემარშის გზა აირჩია ჯანდაცვის მინისტრმა ეკატერინე ტიკარაძემ. დღეს უკვე ვანო მაჭავარიანმა. შატალოზე წასული მინისტრების დაცვა დღეს ივანიშვილის პარტიის დეპუტატებმა სცადეს. კი, გარკვეული უხერხულობა რეგლამენტის მიხედვით, რა თქმა უნდა, შეიქმნა, მაგრამ მასაც აქვს არგუმენტები. და მე ვფიქრობ, შესაძლოა რეგლამენტშიც ეს ჩანაწერი იქნას გადახედილი, ეს შემდგომში ეს პირადად ჩემი აზრია, იმიტომ რომ იძლევა საშუალებას პოლიტიკური სპეკულაციების, როცა მინისტრი წინა დღეს არის დამყოფი, მეორე დღესვე იბარებ ხა ტრიბუნიდან ჩამოდის და მაშინვე უკან მოწევას აწვდი ხელს, მე ვფიქრობ ეს არასწორია. ვანო მაჭავარიანი დღეს დეპუტატების კითხვებს გაექცა, თუმცა პასუხგაუცემელი კითხვების კორიანტელი ამ საქმის გარშემო დღითი დღე იზრდება. ვინ წაიღო სახლში ხალხის დიდი ფული, ისევ არავინ იცის.
უსაფრთხოების სამსახურის უფროსი პრემიერ-მინისტრად ეს ქართული ოცნების მთავრობაში დაგეგმილი საკადრო ცვლილებების ერთ-ერთი მთავარი ვერსიაა. მმართველი პარტიის კულუარებში უკვე აქტიურად მსჯელობენ ოლიგარქის სცენარზე, რომელიც ძალიან გავს 99 წელს რუსი ოლიგარქების მხარდაჭერილი FSB-ს დირექტორის პუტინის დანიშვნას რუსეთის პრემიერად. თავად მთავარი მსხვერპლი გიორგი გახარია არც ცდილობს აქტიურად უარყოს ეს ინფორმაცია და ყოველთვის ხუმრობით გაურბის პირდაპირ პასუხს. ასეთივე ტაქტიკა აქვს ოცნების უცვლელ მინისტრს თეა წულუკიანს, რომელსაც მომავალ კაბინეტში სავაზლის დაკარგვას და საპარლამენტო სიაში გადანაცვლებას უწინასწარმეტყველებენ. ბატონი გიორგი ალბათ გაზაფხულს დაველოდოთ, რომ ბრძანა გულისხმობდა იმას, რომ დაველოდოთ გაზაფხულს აყვავდება ია. გახარიას მიერ დაანონსებული სამთავრობო ცვლილებების გაზაფხულს იუსტიციის მინისტრმა დღეს სხვა ახსნა მოუძებნა. თუმცა თეა წულუკიანს დღეს იმის თქმაც გაუჭირდა, რომ თავად სრულ გაურკვევლობაშია და ჯერ არ იცის რჩება თუ მიდის. მთავარი არხის ინფორმაციით, ქართული ოცნების იუსტიციის უცვლელი მინისტრი განახლებულ მთავრობაში პოსტს ვეღარ შეინარჩუნებს და მას ადგილს ქართული ოცნების საპარლამენტო სიაში პირდებიან. სიმართლე არ ვიცი გაინტერესებთ თუ არა, ვიქნები თუ არა სიაში, სად ვიქნები, სამინისტროში ვიქნები, სახლში ვიქნები, თუ სად ვიქნები, არ ვიცი, ეს არის სიმართლე. ქართულ ოცნებაში იციან, რომ გახარია პრემიერი აღარ იქნება, თუმცა როდის შეცვლის მას ივანიშვილი, ეს გუნდის წევრებისთვის ოლიგარქს ჯერ არ უთქვამს. ამიტომ მათი კომენტარები დღეს სიტყვებით თამაშს უფრო ჰგავდა. გახარიას აქებდნენ, თუმცა ვერ ამბობდნენ, რომ ის მთავრობის მეთაური აღარ იქნება. ეტაპზე არანაირი ცვლილებებზე საუბარი არ არის. ქვეყანას ყავს ძლიერი პრემიერ-მინისტრი, ყავს მთავრობა, რომლებიც მუშაობენ ყოველდღიურ რეჟიმში. გაზაფხულს რატომ უნდა დაველოდოთ? ეს რას ნიშნავდა? რა კონტექსტში იყო ნათქვამი? არ ვიცი. გულწრფელად გეუბნებით, რომ წარმოდგენა არ მაქვს. ბიძინა ივანიშვილს გახარიას შემცვლელი უკვე მოძებნილი ჰყავს. ქართული ოცნება სუსის უფროსის გაპრემიერებაზე მსჯელობს. მთავრობის მეთაურის კაბინეტში ამჯერად ქართულ ბანკის კიდევ ერთი კადრი შევა. გრიგოლ ლილუაშვილი, რომელმაც ბიძინა ივანიშვილის ბანკში ბევრი წელი გაატარა. ქართულ ოცნებაში დღეს მთავარ პოლიტიკურ კითხვაზე ტრაფარეტული პასუხი ჰქონდათ. გაზაფხულს დაველოდოთ, კი ბატონო, დაველოდოთ გაზაფხულს, არ მიიჩნიოთ ჩემი მინიშნებად, მე არანაირი ინფორმაცია არ მაქვს სამთავრობო ცვლილებების შესახებ. საარჩევნო პერიოდში გუნდის განახლების აუცილებლობას ვერ ხედავთ, ბატონო. გუნდის განახლება არ ნიშნავს მთავრობის შეცვლას. არც ერთი წევრის გამოყენებას და შეცვლას. კიდევ ერთხელ გიმეორებთ კატეგორიულად. გუნდის განახლება არ ნიშნავს მთავრობის შეცვლას. გუნდში ახალი წევრებიც იქნებიან, ძველი და გამოცვლილი წევრებიც იქნებიან და ასე წავდგებით საპარლამენტო არჩევნებზე, სადაც დამაჯერებლად მოვიგებთ თქვენ და სამწუხაროდ არჩევნებს. არავინ არ იცვლება ამ ეტაპზე, მე ეს ინფორმაცია მაქვს. გახარიამ რო თქვა გაზაფხულს დაელოდეთო, რა მაშინ რას ნიშნავდა ეს? დაელოდეთ. რასაც ქართული ოცნება უარყოფს, გარდაუვლად მიაჩნიათ ოცნებიდან წასულ დეპუტატებს. მმართველი გუნდის ყოფილი დეპუტატები ამბობენ, რომ წინა საარჩევნოდ მთავრობის შემადგენლობის გადახალისება გარდაუვალია და პირველი, ვინც თანამდებობას დაემშვიდობება, პრემიერი გახარია იქნება. როგორც გაზაფხულზე თოვლიდება, ისედნება მე ვფიქრობ გახარიას პრემიერ-მინისტრული კარიერა. მთავრობის ცვლილება ეს იმდენად გარდაუვალია, თუნდაც იმისათვის, რომ რაღაცა მაინც შექმნან სურათი, რომ რაღაცას აკეთებენ და რაღაცით უკმაყოფილები არიან, იმიტომ რომ ესეთი სრული კმაყოფილებით არჩევნებზე მისვლა არ მგონია, რომ მათთვის სასარგებლო იყოს. ვინც მინისტრებად შეიძლება ხელახლა დაინიშნონ, ეს არის მათთვის ტიტანიკის ბილეთი. ეს არ არის მინისტრობა რა, ეს არის უბრალოდ როცა შენ გთავაზობენ ჩემთან ერთად ჩაიძირეო. ამიტომ ეს ვერავის გულს ვერ მოიგებს, იმიტომ რომ გულის მოგება მინისტრების გამოცვლით წინასაარჩევნოდ, როცა 8 წელი ხარ უკვე ხელისუფლებაში ცოტა არასერიოზული დამოკიდებულებაა. გიორგი გახარიას მის გადაყენებაზე მედიამ ბოლო ერთი თვის განმავლობაში სამჯერ კითხა. პირველად თქვა, რომ ხალხს არ დაასპოილერებს და ქართული ოცნების პოლიტიკური სერიალის ფინალს არ გაამხელს. მეორედ თქვა, რომ ცვლილებები მოულოდნელად ხდება. მესამედ კი გვიპასუხა, რომ ოცნების პოლიტიკურ გაზაფხულს უნდა დაველოდოთ. ანას ბაღში ისევ ხმაურია. ფიზიკური დაპირისპირების განსამუხტად ადგილზე ცოტა ხნის წინ საპატრულო პოლიცია მივიდა. სამართალდამცველებმა ტერიტორიიდან უკვე გაიყვანეს იმ სამშენებლო კომპანიის წარმომადგენელი, რომელიც ადგილობრივ მოსახლეობას ალტერნატიული სკვერის აღდგენის საშუალებას არ აძლევდა და შეკრებილების მიმართ აგრესიით გამოირჩეოდა. ანას ბაღის მცველები ამ წუთებში ცდილობენ ხის ნერგების დარგვას და სკვერის აღდგენას, რის უფლებასაც მათ მშენებელი კომპანია არ აძლევს. ადგილობრივებთან ერთად ანას ბაღში სამოქალაქო აქტივისტებიც მივიდნენ, რომლებიც აცხადებენ, რომ ქალაქის ინტერესები კახაკალაძის კორუფციულ ინტერესებს ეწირება. ნინო გაზდელიანი მუშაობს ანას ბაღში და ის ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. ნინო, რა მდგომარეობა ადგილზე მოხერხდა თუ არა სიტუაციის განმუხტვა?
თიკო ამ დროისათვის ადგილობრივებმა სამოქალაქო აქტივისტებთან ერთად კვლავ განაახლეს სამუშაოები. თქვენ ხედავთ მათ, ისინი ცდილობენ რომ შემოსაზღვრონ ის პერიმეტრი, სადაც აპირებენ რომ კვლავ გააშენონ ანას სკვერი. ეხლა თქვენ ხედავთ რამდენიმე ნარგავი უკვე ჩარგული არის. დღეს სამოქალაქო აქტივისტებმაც და ადგილობრივებმაც კვლავ დააპირეს რომ ისევ განაახლონ სამუშაოები, მით უმეტეს განსაკუთრებით კი მას შემდეგ, რაც იმყოფებოდნენ მერიაში, თუმცა როგორც ამბობენ, მათ კონკრეტული პასუხი ანას სკვერთან დაკავშირებით ვერ მიიღეს. ამ საკითხის გამო რამდენჯერმე იყო დაპირისპირება ადგილობრივებსა და სამოქალაქო აქტივისტებსა და ასევე მშენებელი კომპანიის წარმომადგენლებს შორის ცოტა ხნის წინაც, თუმცა ასევე ერთ-ერთი დაპირისპირების დროს საჭირო გახდა სამართო დამცველების ჩარევა. 2 ადამიანი გაარიდეს ამ დაპირისპირების შემდეგ ტერიტორიას ერთთან დაკავშირებით, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში განგვიცხადეს, დაწყებულია მოკვლევა, თუმცა მეორე ადამიანი დაკავებულია ადმინისტრაციული წესით, მას თრომალ ხულიგნობას ედავებიან. ვიდეო ცოტა სიძვევიან თქვენ სამშენებლო კომპანიის წარმომადგენელი ხართ? სად მოდი არ შეხვიდეთ ერთ კომპლექსში არ შევდივარ და არ ვეხებია. ჩემი ტერიტორიაა და ჩემ ტერიტორიაზე არ გაძლევ შენ ამის დარგვის საშუალებას. შენ არ გაძლევ, არ გაძლევ, შენ არ გაძლევ, არ გაძლევ, არ მომიღან ვისი ჩემ ტერიტორიაზე მინდა მოვთხრი, მინდა დავრგავ. ეგ არ არის შენი საქმე, არ თქვენი საქმე არ არის ეგ. წვანენ არ გავიხოდე. შენ მოთხარეთ წვანენ არ გავიხოდე. მოთხარეთ? წვანენ არ გავები, მოთხარეთ თუ არ მოთხარეთ? წვანენ არ გავები. შენ ტერიტორიაზე გახარ და გადიათ. არა ვარ, შენ ტერიტორიაზე. წვანენ არ გავები, ხო მოთხარეთ? შენ ტერიტორიაზე გახარ, შენ კერძო მეზაკუთრეობა და ხსმენი არა მე. სალთანეციხია რო იცოდე. მაგაზე. სალთანეციხია რო იცოდე. ამ ადამიანებმა აი წვანენ არ გავები მოთხარეს რაც არის დანაშაული და იმის მაგივრად რომ აი ამ ადამიანებს იყოს ეხა აღძრული საქმე ამ ადამიანებს უკრინდა მივიწნე და უყურებდი უკარა შეგისრულე ბიჭო რომ გითხრათ დააკავეთ ბატონო თუ სიტუაციას გაარიდეთ უბრალოდ რანომიდან დაგირეკა დააკავეთ აი მინიმალი ჩამიყარეს მიწა უკან და მითხრეს მოხერხებულად რომ მე იმ ტერიტორიას ვიწყებ, რაც 2012-მდე ვიყავი დაკავებული. მერგი დღეს ამოყრილი აუცილებლად დაიხოცება და ეს არ შეიძლება მცენარეების ეს ხოცვა დღესვე დაირგება ყველა ნერგი. ჩვენი ეზო არის ეს პრაქტიკულად, როცა ჩვენ ვაძრობდით ამ არმატურებს, პირადად მე დამიმპირისპირდა ფიზიკურად მშენებლებიდან წარმომადგენელი ერთ-ერთი არ ვიცი ახლა სახელი და გვარი ფიზიკურად შემდეგ სიტყვიერი შეურაცხყოფაც მომაყენა მშენებელი კომპანიის წარმომადგენლები იგინებოდნენ მოქალაქეების მიმართ და მუქარას აწარმოებდნენ მათთან დაკავშირებით დაშინების თელობას ჰქონდა ადგილი რამდენიმე ადამიანი აქტიურობდა ახლა სახელზე შეიძლება ვერ ამოიცნო გამიჭირდეს მაგრამ ფაქტია რომ ისინი იყვნენ სწორედ მშენებელი კომპანიის მხრიდან წარმოდგენილი ეს თუ აქ გაუვა კალაძეს აქ მორიგი უკანონო კორპუსის შენებლობა ხვალ და ზეგ იგივე მოხდება ყველაობაში. ყველაფერი არის ნორმების დაცვით, აუცილებლად ყველა საბუთი დაიდება საჭირო ადგილას. ჩვენ მოქმედებთ კანონის სრული დაცვით და მათგან განსხვავებით არ ვარღვევთ კანონს და არ მივდოთ პროვოკაციებს. ხნის წინ კი სწორედ იმ ტერიტორიაზე, სადაც ადგილობრივები მოხალისეებთან ერთად ცდილობენ რომ სკვერი მოაწყონ, შემოვიდა ერთ-ერთი ადამიანი მანქანით, თვითონ იმ მიზეზით, რომ მას სურდა კორპუსებს შორის გავლა, თუმცა თქვენ ხედავთ, რომ ეს მანქანა არის გაჩერებული ზუსტად იმ ადგილას და ზუსტად იმ ადგილზე უნდა გავლა, სადაც მუშაობენ ადგილობრივები და სადაც ცდილობენ რომ მოაწყონ ანას სკვერი. ჩვენ ვცდილობდით რომ ამ ადამიანს გავსაუბრებოდით,
მივიღეთ ერთ-ერთი ინფორმაციით ეს ავტომობილი ეკუთვნის თვითონ სამშენებლო კომპანიას, თუმცა მძღოლმა ისე დატოვა მანქანა, რომ ჩვენთან საუბარი არის სურვა და შესაბამისად ამ ეტაპზე გაურკვეველია ვის ეკუთვნის და რატომ ცდილობდა მაინდა-მაინც ზუსტად იმ ადგილზე გავლა, სადაც ახლა როგორც ხედავთ მუშაობენ ადგილობრივები და სამოქალაქო აქტივისტები. მოსახლეობა ამბობს, რომ ისინი არ აპირებენ დათმონ პოზიციები და ყველანაირად შეეცდებიან, რომ შეინარჩუნონ ანას სკვერი. ანას ბაღიდან ნინო გაზდელიანი საუბრობდა მთავარი არხის ეთერში. ნინო, მადლობა. ოცნების ხელისუფლების ზეწოლის პირობებში აჭარის ტელევიზიის თანამშრომლები პროტესტის რადიკალური ზომების მიმართავენ და ხვალ გაფიცვისთვის ემზადებიან. არხის წარმომადგენლები არ გამორიცხავენ, რომ შესაძლოა მუშაობა შეაჩეროს საინფორმაციო სამსახურმაც. ამის შესახებ ტელევიზიის თანამშრომლებმა მორიგ აქციაზე განაცხადეს, რომელიც დღეს მაია მერკვილაძის მხარდასაჭერად გაიმართა. მერკვილაძე არხის ახალმა ხელმძღვანელობამ საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელის პოსტს ჩამოაშორა და არხზე სიმბოლური პოზიცია შესთავაზა. და არჩევანის წინაშე აყენებენ, ან თუ გინდა დარჩი, და იქნები დასაქმებული და იქნება ხელფასი, ანუ ხელფასის გამო უნდა დარჩეს მაია მერკვილაძე და არ ვიცი, ჩვენი ზომები ხა გვექნება თათბირი, კიდევ ერთხელ მოვთათბირდებით საპროტესტო აქციები, გეგმავთ საპროტესტო აქციებს, არ ვიცი კიდევ რას დაგვეკლავთ, სიცხვილის კორიდორები, მრჩეველთა საბჭოს მიცემ თუ არა კაბინეტში შეცვლის უფლებას, ყველანაირ რადიკალურ ზომებს მიმართავთ. ძალიან დიდი ბოდიში ეს ასე მარტივად არავის არ შერჩება, არც გიორგი კოხრეიძეს და არც მრჩეველთა საბჭოს წევრებს. დაიწყო უკვე ღიად საჯაროდ ადამიანებისთვის თქმა, არა, არ ჭირდები მაუწყებელს და ჩვენ არ გვინდა ისე გამოვიდეს, რომ ბოლო ადამიანი დარჩეს, ვისაც დახმარება არ სჭირდება. გუნდი არის ერთიანი და გუნდი იბრძოლებს იმისთვის, რომ არც ერთი ადამიანი არ დაკარგოს. იმძური თამაში და ძალიან სარისკო თამაში, ახლა რასაც აკეთებს, ეს გადაწყვეტილების მიმღებები და სხვათა შორის იმ ადამიანებმაც უნდა გაიაზრონ კონტექსტი, რა ვითარებაში შემოდიან დღეს მაუწყებელში. ადამიანები გამოყავთ კონკრეტული საქმიანობებს ჩამოაშორეს იმისთვის, რომ მიიღონ სარედაქციო პოლიტიკის ცვლილება. თუ ჩვენ ახლა ამას დავთმობთ და არ გადავალთ რადიკალურ ზომებზე, ჩვენ მივიღებთ იმას, რომ ამ მაუწყებელში დასრულდება ის პერიოდი, როცა ვიყავით დამოუკიდებლები და აპოლიტიკურები, ხო? გულისხმობ არც პოლიტიკურ პარტიას დამოუკიდებულები. ჩვენ მოვსინჯავთ ყველა ძალას, რაც კი არსებობს კანონიერი და რისი უფლებაც გვაქვს დასაქმებულებს. დიახაც შეიძლება ჩვენ დავიწყოთ გაფიცვის პროცედურები და ჩვენ ვემზადებით უკვე ამისთვის. გაგრძელდება ესე პერსონალური ბრძოლა და ბრძოლა ადამიანების წინააღმდეგ იმისთვის, რომ მაუწყებლის ხმა არ იყოს ასე კრიტიკული, რაც სრულიად სამწუხარო ამბავია განსაკუთრებით წინასაარჩევნო პერიოდში, როცა ვიცით, რომ მედიის პოლარიზაცია მაქსიმალურ პიკს მიაღწევს, ამიტომ ჩვენი მთავარი მოთხოვნა და რეკომენდაცია იქნება მრჩეველთა საბჭოს მხრიდან, რომ ხელაღებით ყოველგვარი კითხვების დასმის გარეშე დაეთანხმება მენეჯმენტის მიერ შემოთავაზებულ წინადადებებს, სრულებებს, იმიტომ რომ ეს მაუწყებელს დაანგრევს. მიმართვა თავისუფალ სამყაროს რამდენიმე საათში 2000-ზე მეტმა ადამიანმა ხელი მოაწერა თხოვნას დემოკრატიული ქვეყნების მიმართ ჩაერიონ საქართველოში მიმდინარე პროცესებში. ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების ხელისუფლების სვლა რუსეთისკენ და დემოკრატიული განვითარების შეფერხება არის ის კრიტიკულად მწვავე პრობლემები, რომლის წინააღმდეგ ქართულმა საზოგადოებამ არაერთხელ აიმაღლა ხმა. პეტიციაზე ხელმოწერა ნებისმიერ მსურველს შეუძლია და საბოლოოდ ის დასავლელ ლიდერებს გადაეგზავნება. ონლაინ პეტიციაზე ხელმომწერთა რიცხვი საათობრივად იზრდება. პეტიციის ავტორები დასავლელ ლიდერებს არაფორმალურ მმართველობაზე, დემოკრატიული ინსტიტუტების ნგრევასა და არჩევნების მიტაცების მცდელობაზე უყვებიან. მოგმართავთ დემოკრატიული სამყაროს ლიდერებს გამოიყენოთ თქვენს ხელთ არსებული ყველა საშუალება, რათა საქართველოს არაფორმალური მმართველი ბიძინა ივანიშვილი დავიყოლიოთ კომპრომისზე, შეწყვიტოს პოლიტიკურად მოტივირებული დევნა და გაათავისუფლოს პოლიტიკური პატიმრები, ჩაატაროს საარჩევნო რეფორმა, რაც შეამცირებს დაძაბულობას და ჩააცხრობს პოლიტიკურ მღელვარებას 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის მოსამზადებელ პერიოდში. პეტიციაში ნათქვამია, რომ ივანიშვილის მიერ ძალაუფლების უზურპაციას საქართველოს სამოქალაქო საზოგადოება უარყოფითად აბაზებს, თუმცა ოლიგარქი საკუთარი მოსახლეობის მოსაზრებას არ ითვალისწინებს, ამიტომ დასავლეთის ჩარევა ამ მხრივ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია.
ხელისუფლებამ გადაკვეთა ის წითელი ხაზები, რომელიც სიტუაციის კრიტიკულობაზე მიგვითითებს, აშკარაა ქვეყნის მიტაცების მცდელობა და არაფორმალური მმართველობა. ივანიშვილი ფეხქვეშ თელავს ამ ქვეყანაში ყველა იმ ფასეულობას, რომელიც ძვირფასია ცივილიზებული სამყაროსთვის და ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების ძალიან დიდი ნაწილისთვის. ქვეყნის შიგნით ბერკეტი მის შესაჩერებლად უბრალოდ აღარ არსებობს. ჩვენ უახლოეს ისტორიაში ბევრჯერ ყოფილა მაგალითი, როდესაც ჩვენ საერთაშორისო მეგობრების დახმარებით საქართველოს აუცილებია თავიდან მნიშვნელოვანი გაუარესება ამ მიმართულებით და სახელმწიფოს განვითარება დარჩენილა დემოკრატიული განვითარების გზაზე. პეტიციაში ხალხმა ყველა ის პრობლემა ჩამოთვალა, რომელიც ქვეყნის დემოკრატიულ სულას ასამარებს. ქვეყანა რუსეთისკენ მიყავს და პოლიტიკურმა დევნამ ლამის ყველა პარტიის კარზე მიაკაკუნა. ამ წვავე პეტიციაზე ხელისუფლებას ტრადიციულად არაადეკვატური რეაქცია ჰქონდა. ამის ხელს აწერს ნაცები აწერენ ხელს. ბათუკუთელიები ხა პეტიციას დაწერენ თუ არა? ამას დიდი მნიშვნელობა იქიდან გამომდინარე არ ექნება, რომ ისინი ბათუკუთელიები არიან. პეტიციაზე ხელს თითქმის ყველა სფეროს წარმომადგენლები აწერენ, მათ შორის პროფესორ მასწავლებლებიც. უმაღლესი სასწავლებლის ლექტორები ამბობენ, რომ მოთმინების ბოლო წვეთი ქართული ოცნებისა და პირადად ბიძინა ივანიშვილის მიერ არჩევნების მიტაცება გახდა. საქართველოს ყავს არაფორმალური მმართველი, რომელიც არადემოკრატიული მეთოდებით ცდილობს ძალაუფლების მიტაცებას, ის ახორციელებს რუსულ პოლიტიკას საქართველოში, ძირითად სულისკვეთებას, რომელიც ამ პეტიციაში არის გადმოცემული მეთანხმები და თვლი, რომ საერთაშორისო საზოგადოების აქტიური ჩართულობა არის მნიშვნელოვანი ქართული დემოკრატიის გადასარჩენად. ხდება ძალაუფლების უზურპაცია და ხდება ყველაზე უფრო ლეგიტიმური მექანიზმი, თუ შეიძლება ასე ითქვას, ეს არის საარჩევნო სისტემა. საქართველოს მოქალაქეებმა მივიღეთ დაპირება, რომ პროპორციული საარჩევნო სისტემა იქნებოდა 2020 წლის არჩევნებისთვის მოქმედი საარჩევნო სისტემა, მაგრამ როგორც ყველა ვნახეთ, ეს ასე დაპირება სრულად უცერემონიოდ და ჩემი აზრით უსირცხვილოდ წყალში ჩაიყარა. პეტიცია მეგობარი ქვეყნების ლიდერებთან გასაგზავნად მზად არის. ამ ეტაპზე გზავნილს დასავლელი ლიდერების მიმართ 2000-ზე მეტმა ადამიანმა მოაწერა ხელი. შემდეგ შეგიძლია იყოს ხელმოწერა შესაძლებელია ინტერნეტ ვებგვერდით change.org. რაგბის კავშირის პრეზიდენტის არჩევნები ჩაიშალა. ამ პოსტისთვის სამი კანდიდატი ბაჩო ხურციძე, ირაკლი აბუსერიძე და გოჩა სვანაძე იბრძოდნენ. არჩევნების ჩაშლის მიზეზი კი ქუორუმის არარსებობა გახდა. ახალი არჩევნები 10-დან 30 დღის ვადაში უნდა გაიმართოს, თუმცა ამ შემთხვევაში დელეგატების 2/3 შეკრება აუცილებელი აღარ იქნება და პრეზიდენტის არჩევა იმ 20 სუბიექტსაც შეეძლება, რომელმაც დღეს რეგისტრაცია გაიარა. გინებით და შეურაცხმყოფელი შეძახილებით აცილებდნენ ირაკლი აბუსერიძის მომხრეები რაგბის კავშირის ყრილობის დელეგატებს. საგანგებო დერეფანი მათთვის პოლიციამ მას შემდეგ გააკეთა, რაც ყრილობის ჩატარებას საფრთხე შეექმნა. თუმცა რეგისტრაციის დასრულებამდე რამდენიმე წუთით ადრე უკვე ცნობილი გახდა, რომ ქუორუმი არ არსებობდა და ყრილობა ჩაიშლებოდა. არაფერი როგორც ჩანს ქუორუმი არ იქნება. 13:45-ზე რეგისტრაცია მთავრდებოდა. კი ბატონო, რაც სამწუხაროა, ქუორუმი არ არის. ეხლა გადაწყვიტავენ და გააგებინებთ საბოლოო პასუხს. მოგვიანებით მედიისთვის არჩევნების ჩაშლის მიზეზებზე საგანგებო განცხადება გააკეთა რაგბის კავშირის პრეზიდენტობის ერთ-ერთმა კანდიდატმა. ირაკლი აბუსერიძემ განაცხადა, რომ უკმაყოფილების მიზეზი აუდიტის ბოლო დასკვნა გახდა. აუდიტის დასკვნიდან ვიმსჯელოთ შედეგები. იმიტომ რომ არავის არ ქონდა უფლება ბავშვების, კლუბების, თითოეული ფუნქციონერის და რომელიმე იმ ადამიანის, ვისაც გული შეტკივა ქართულ რაგბზე. დღეს გამოჩნდა და ფაქტი სახეზეა. რა პასუხი მიიღე? არაფერი, მე ჩემი სათქმელი თქვი. მე ყოველთვის სიმართლით მოვდიოდი. ის რაც არ თქვა აბუსერიძემ დაადასტურა მისი გუნდის წევრმა. ბობოკვინიხაძემ მთავარს განუცხადა, რომ არჩევნები მათ შეგნებულად ჩაშალეს, რადგან გოჩა სვანიძეს უნდობლობას უცხადებდნენ.
პროტესტის მიზანი ის იყო, რომ უნდა ჩაშლილიყო არჩევნები. გაყალბებული ამ კაც 7-8 ხმა აქვს მიმატებული, პლუს ამ აუდიტის დასკვნის შემდგომ უკვე გაურკვევლობაში ვიყავით, თქვენ წარმოიდგინეთ დაბნეულები ვიყავით, თანამონაწილეობა არ გვინდოდა ამ პროცესის და ამიტომაც არ შევედით ბოიკოტი გამოუცხადეთ არჩევნებს. დასკვნას რო თავი დავანებოთ, რაც დაიდო და ოფიციალურად დაიდება, ყველასთვის ცნობილი იქნება. ამ 4 წლის მანძილზე მე პირადად 30 წელია რაგბში ვარ. ამ 4 წლის მანძილზე ძალიან უკან წავიდა რაგბი. ყველანაირი კუთხით, ფინანსურად, სამართლიანობის მიზნით. დელეგატებზე ზეწოლაზე საუბრობდნენ გოჩა სვანიძის მომხრეები. ისინი აცხადებდნენ, რომ მოქმედ პრეზიდენტ საბუსერიძის მხარდამჭერები შავ პიარს უგორებენ. იყო რეკვები, იყო ერთმანეთთან ზეწოლა და რო არ მოსულიყვნენ და ეს მოხდა რა. ზოგმა გადაწყვიტა. მე ვარ გამგეობის წევრი. თუ აქ ფული იჭმევა, იმ გამგეობაში მე არ ვიქნები. ისი რატო აშავნე, ვერ გეტყვი, მათ აქვთ ამათი არგუმენტები. ჩემის აზრით საკმაოდ არადამაჯერებელი, რბილად ვამბობ, ცხადია. მე შევედი, იმიტომ რომ მე ვიცი, რაც ხდებოდა, როგორც ხდებოდა და ის განმარტებები, რასაც გოჩა აკეთებს, ჩემთვის არის საკმაოდ კომპეტენტური. აუდიტის დასკვნა, რომელიც არჩევნებამდე 3 დღით ადრე გამოქვეყნდა და სადაც მოქმედი პრეზიდენტის კონკრეტულ დარღვევებზეა საუბარი, შესაძლოა თავად გოჩა სვანიძის მხრიდან გახდეს შესაბამისი ორგანოებისადმი მიმართვის საბაბი. ეხება ეს უფრო მუნიციპალურ კლუბებს, თუმცა მუნიციპალიტეტების მხრიდან მე ვიცი ზუსტად რომ არანაირი დავალება არ არის, მაგრამ სამაგიეროდ ყავს ჩვენ კონკურენტი, ასე ვთქვათ, პარტიული ადამიანი, რომელსაც თავისი პირადი კავშირები გააჩნიან მაჟორიტარებთან და მათი მხრიდან არის ჩემი ინფორმაციით ზეწოლა კლუბებზე. პროკურატურას არ ჭირდება დამატებითი განცხადება და თუ ჭირდება, მე თვითონ მოვამზადებ ამ განცხადებას, ძალიან კარგად ვიცი როგორ ხდება ეს და კეთილინებას შეიწუხოს თავი, იმიტომ რომ თუ არ სისხლის სამართლის დამნაშავე, მე აქ არ უნდა ვიდგე თქვენთან. როდის ჩატარდება მომავალი არჩევნები? დეტალებზე რაგბის კავშირის გამგეობა უახლოეს დღეებში იმსჯელებს. რეგლამენტით ახალი არჩევნები 10-დან 30 დღის ვადაში უნდა გაიმართოს, თუმცა პრეზიდენტის არჩევნებისთვის 20 სუბიექტის ხმა უკვე საკმარისი იქნება. Asta იყო დღევანდელი დღე და მთავარი ცხრაზე, თქვენ წინ ღამის მთავარი გელოდებათ ეკაკოსტაძესთან ერთად, ჩვენ კი ხვალამდე გემშვიდობებით. ახლა მდის